თბილისის დროით 9 საათია და პირველ არსზე ახალი კვირა იწყება. პროსტიტუციაში იძულებით ჩართული ქართველი გოგონები და ტრეფიკინგის სტატისტიკური მონაცემები. საღამო მშვიდობის და გმადლობთ რომ გვიყურებთ. მე იმედად არსალია ვარ და ახალი კვირის გუნდი დღეს წარმოგიდგენთ. მაუწყებლში ერთ-ერთ რესტორანში ქართველი გოგონების სექსუალური ექსპლუატაცია მიმდინარეობდა. მე პატრონები ბრძანდებით და აქ რომ ტრეფიკინგი ხდებოდა. არ ვიცი, როგორ გეკადრებათ? მიმტანი გოგონები, რომლებიც მოტყუებით სექს მუშაკებად იხსნენ. და მაძალებდა იმას, რომ უნდა იმუშავო, უნდა ყოფილიყავი მეძავი. ძალადობის ისტორიას პირველად ახალ კვირასთან ტრეფიკინგის მსხვერპლი თავატყვება. ერთმანეთის სოციალური ქსელით გავიცანით, თუმცა მოგვიანებით ურთიერთობის შეწყვეტა გადავწყვიტე. ამის შემდეგ ნამდვილი კოშმარი დაიწყო. როგორ იცავს კანონი ადამიანის ფსიქიკურ ხელშეუხებლობას, სიმშვიდეს და მყუდრო გარემოში ცხოვრების უფლებას საქართველოში. ადამიანის მიმართ დადევნება უკვე 1 წელზე მეტია დასჭადია. დადევნება არის ძალადობის ერთ-ერთი საწყისი ეტაპი. დანაშაულის სტატისტიკა და მიმართვიანობის სიხშირე. საკონსტიტუციო სივრციდან გამქრალი უშიშროების საბჭო. ვერ მოისურვებდა ჩვენი მოწინააღმდეგე ასეთ განვითარებას, როდესაც ქვეყანა რომელიც იმყოფება ჰიბრიდული ომის ფაზაში, აუქმებს მთავარ პოლიტიკურ სათათბირო ორგანოს. ბოლო საბჭოს ბოლო მდივნის შეფასებები ახალ კვირაში. ყველაზე ხნიერი პედაგოგი საქართველოში. დიდ ბრიტანეთს ძალიან კაცვის ზამთარი დაუდგება. 90 წლის ელიკო მასწავლებელი სოფელ წევადან. ეონელ გადაცემაში თქვენ ასევე ნახავთ. ზედმეტი გულმოდგინების შედეგად დაზიანებული ისტორიული ძეგლის სიღნაღში რატომ ჩატარდა უნებართო სამუშაოები კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე და ვინ არის პასუხისმგებელი მე-18 საუკუნის კარიბჭის თაღის ახლანდელ იერსახეზე. ჟენევის მოლაპარაკებების 10 წელი და 45 რაუნდი ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანების მდგომარეობა კი წლიდან წლამდე მძიმდება, მატულობს გატაცებულთა რაოდენობა. კიდევ რამდენი რაუნდი დასჭირდება ან საერთოდ შესაძლებელია თუ არა რუსეთის იძულება შეასრულოს აღებული ვალდებულებები. ვის რა მარკის ავტომობილი ემსახურება და როგორ გამოიყურება სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებისა და მონარქების ავტოპარკები. საქართველოს 4 პრეზიდენტის მომსახურე მანქანების მახასიათებლები და მათი შეძენის ისტორია. სად ინახება დღეს ქვეყნის პირველი პირების უსაფრთხო გადაადგილებისთვის შეძენილი მანქანები. 8 წლის წინ ვაჟა-ფშაველას შემოქმედებით აღმოჩენილი საქართველო, რომელსაც იაპონელმა სტუმარმა თავისი საქმიანობა დაუკავშირა. ქართულ ლიტერატურაზე შეყვარებული იაპონელი მკვლევარის მოგზაურობა შავხევსურეთში და შეხვედრა მუცოში, ერთადერთ მცხოვრებ ბავშვთან, ქეთო დაიაორთან. ანბანით მოთხრობილი საქართველო ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის საპატიო სტუმრის სტატუსის მქონე ქვეყნის წარმატებული პრეზენტაცია და ლიტერატურული სპიკერების დაუვიწყარი გამოსვლა. ლიტერატურა, მუსიკა, მხატვრობა, კულინარია, ფოტოგრაფია და ხელოვნების სხვადასხვა სფერო. როგორ გაიცნეს ფრანკფურტში შეკრებილმა უცხოელებმა ქართული კულტურა. ახლა ჩვენ გიჩვენებთ რესტორანს, სადაც ახალგაზრდა ქალებს შანტაჟის და დაშინების გზით აიძულებდნენ პროსტიტუციას. ეს საქართველოში მოხდა თბილისიდან სულ რამდენიმე კილომეტრში. ვიდრე რეპორტაჟს ნახავთ, გეტყვით, რომ ნარკოტიკებითა და იარაღით ვაჭრობის შემდეგ ტრეფიკინგი სიდიდით მესამე დანაშაულებრივი ინდუსტრია ამ მსოფლიოში. ყოველ წელიწადს 2-დან 4 მილიონამდე ადამიანი ტრეფიკინგის მსხვერპლი ხდება. 70% ქალები და ბავშვები არიან. ბელა ზაქაიძის რეპორტაჟი მონობის თანამედროვე ფორმაზე, რომელიც საქართველოში ხდება. აძალებდა იმას, რომ უნდა იმუშავო. იძულებული ხდებოდი, რომ უნდა გემუშავა. უნდა ყოფილიყავი მომუშავე ქალი, ან მეძავი, რომელიც უნდა გაგეწია ფულის გამო სექსუალური ურთიერთობა თურქ მამაკაცთან. ჩვენი რესპონდენტი პირობითი სახელით ანი გვიყვება, რომ 6 თვის განმავლობაში იძულებით ძირითადად თურქ მამაკაცებს სექსუალურ მომსახურებას უწევდა. 21 წლის ქალი კახეთიდან 2016 წლის ბოლოს ჩამოვიდა. ის თბილისიდან რამდენიმე კილომეტრში გარდაბნის რაიონში მდებარე ერთ-ერთ რესტორანში დასაქმდა. ანი ამბობს, რომ რესტორანში იძულებით დასაქმებული 4 სექს მუშაკი იყო. 1 საათით სექს მომსახურება $40 ღირდა. გარდა ამისა, კლიენტს რესტორანში მინიმუმ 150 ლარი უნდა დაეხარჯა. რესტორანს საძინებელი ნომრები არ ჰქონდა, ამიტომ მისი მეპატრონე ახლოს მდებარე სასტუმროებში ყოველი გაგზავნილი კლიენტიდან დამატებით 10 ლარსაც იღებდა. ანი ამბობს, რომ შემოსული თანხიდან რესტორნის მეპატრონე ხათუნა ჯანჯღავა სექს მუშაკებს არაფერს აძლევდა.
ის ფულს, რასაც აიღებდი, მისთვის უნდა მიგეცა. თუ გვართმევდა, მაინც არსად გადიხართო, კი, მაინც არსად გადიხართო, რა თქინდათო. თავარი გაყოლილიყავი და მაგიდა გაგიკეთებინა, თუ 150 ლარზე მეტის მაგიდას გააკეთებდი, იმ შემთხვევაში გაყვებოდი კლიენტს. ანი იხსენებს, რომ მათი პოტენციური კლიენტები ტრაილერების მძღოლები იყვნენ, რომლებიც სპეციალურ ავტოსადგომზე გარკვეული პერიოდით ჩერდებოდნენ. რომელიც მოდიოდა ტრაილერით, მხოლოდ მაგასთან გიშვებდა და მაგასთან წასულიყავი და არ წახვიდოდი და გიჩხვებოდა. იძულებული უნდა გამხდარიყავი, რომ წასულიყავი. ნორმალურად მე რო დავლაპარაკებულიყავ, მე თვითონ არ ვიცოდი თურქული და მე რას დავილაპარაკებოდი. ანუ ბევრი ადგილებია მასეთი მათ, ბევრი რესტორნები არის დაყოლებაზე მასეთი რესტორნები და მაგიტომ იცი, ანუ უკვე ეგენი ერთხელ და ორჯერ ჩამოსულები კი არ იქნებოდნენ, ეგენი ანუ წლებია მათ დადიანი. ჩვენთან ინტერვიუში ანი იმასაც იხსენებს, როგორ აიძულებდა ტრაფიკიორი სექსუალურ მომსახურებას მის დასაძს, რომელიც ეპილეფსიითაა დაავადებული. სუსუდად იყო, იმიტომ რომ დასალევი მისთვის არ შეიძლებოდა, როცა წამლებს სვამდა და წამლებს იღებდა და როცა ცუდად გვიხდებოდა, ან წამალი მინდოდა, ან რამე, არც ფულს მაძლევდა ხათუნა და არც კიდევ გასვლის უფლებას არ მაძლევდა, რომ ეყიდა ელემენტარული ან თავის ტკივილის წამალი, ან რამე. უნდა დაგელია და უნდა მომსახურებულიყავი, სხვა გზა არ ჰქონდა. ტრაფიკინგის მსხვერპლი ყვება იმასაც, როგორ მოხვდნენ კახეთიდან აღნიშნულ რესტორანში 2016 წელს. მაშინ ის 19 წლის იყო, მისი და კი 20-ის. მას შემდეგ, რაც დედმამა დაეღუპათ, ოჯახში 4 ობოლი ბავშვი დარჩა. 2 და და 2 არასრულწლოვანი ძმა. ოჯახის ერთადერთი შემოსავალი სახელმწიფოს 100 ლარიანი დახმარება იყო, რომელსაც არასრულწლოვანი ძმები იღებდნენ. გაჩნდა საშიშროება, თუ დები მუშაობას არ დაიწყებდნენ და ძმებზე მეურვეობას არ აიღებდნენ, მათ არასრულწლოვან ძმებს ბავშვთა სახლში გადაიყვანდნენ. დების შიშს ისიც ამძაფრებდა, რომ მშობლების გარდაცვალების შემდეგ ერთ-ერთმა ძმამ, რომელიც 13 წლის იყო, თვითმკვლელობას სცადა. დებმა გადაწყვიტეს სამსახური ეშოვათ, რომ არასრულწლოვანი ძმები ბავშვთა სახლში არ წაიყვანეთ. ნაცნობი ქალბატონისგან შეიტყვეს, რომ გარდაბნის რაიონში მდებარე ერთ-ერთ რესტორანს ჭურჭლის მრეცხავი და დამლაგებელი სჭირდებოდა. დღიურად 15 ლარიანი ანაზღაურებით. მუშაობის დაწყებიდან ერთ კვირაში დებმა მეპატრონის წინააღმდეგობის მიუხედავად სამსახური დატოვეს და სახლში ძმებთან წავიდნენ. რესტორნის მეპატრონე მათ ხელფას არ უხდიდა, უფრო მეტიც, კვების და კომუნალური გადასახადების თანხას ახდევინებდა. ანი ამბობს, რომ ხათუნა ჯანჯღავას მუქარის შემდეგ იძულებულნი გახდნენ რესტორანში დაბრუნებულიყვნენ. შენ ძმას ყველაფერს გავაგებინებ, აი შენ ძმას რაღაცას დამუშავებ და აი ესეთი მუქარები მიდიოდა. თუ კი არ დაუბრუნდებოდით იქ და არ ვიმუშავებდით, იმიტომ რომ ვალები გადაგვეხადა. არა და არაფერი ვალი არ ჰქონდა. თუ იქიდან წამოვიდოდით ჩვენ, რომ იმის ცილის წამება, რომ თქვენებს გავაგებინებ, სადაც მუშაობთ, თავზე დაგაყენებთო და ძალიან დააჯერებ, ეხა იქ შენ მრეცხავე ხარ თუ მეძავი ხარ. ჩვენი რესპონდენტი იხსენებს, რესტორნის მეპატრონე როგორ ძალადობდა ფიზიკურად ერთ-ერთ სექს მუშაკზე, რომელსაც სექსუალურ ექსპლუატაციას წლების განმავლობაში უწევდა. გოგოც ჩემი ტოლი არის, პატარა გოგო არის და მასაც ეშინოდა, ძალიან ეშინოდა, იმიტომ ნაცემი წყავს თურმე და თვითონ თავის მოყოლილით ვიცი იმ გოგოს მოყოლილით და იქაც რომ შევესწარი ძალიან ცუდი სიტუაცია იყო, იმიტომ ერთხელ რამდენჯერაც იმანაც დაარტყა, თემურამაც მისმა საყვარელმა და ამანაც დაარტყა, ხათუნამაც დაარტყა.
იძულებით პროსტიტუციაში ჩაბმული ახალგაზრდა ქალი ამბობს, რომ ექსპლუატაციას თავი მას შემდეგ დააღწია, როდესაც ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე რესტორანში პოლიცია შევიდა. იძულებით დასაქმებულ ერთ-ერთ სექს მუშაკს წასასვლელი არსად ჰქონდა და სახელმწიფო თავშესაფარში ცხოვრებას დათანხმდა. მასთან ერთად თავშესაფარში წავიდა ანის დაც, რომელსაც მძიმე ფსიქოლოგიური ტრამვა ჰქონდა, თუმცა თავშესაფარი მათ მეორე დღესვე დატოვეს. დიდი ხანი ჩაკეტილობას გრძნობდნენ, იქაც ისეთი ჩაკეტილება ყოფილა თავშესაფარში. ჩაკეტილობა განა ვიღაცა ზეწოლას ახდენ შენზე და რაღაცა ესეთი არაფერი. უბრალოდ დიდი კედლებიაო, დიდად აშენებულიაო და არ გვინდაო. რესტორნის მეპატრონე ეგრეთ წოდებული ტრეფიკიორი ხათუნა ჯანჯღავა დღეს სასჯელს იხდის. სასჯელახსრულების დეპარტამენტს წერილით მიუმართეთ, რომლის მიხედვითაც მსჯავრდებულს რეპორტაჟში საკუთარი პოზიციის დაფიქსირება შეეძლო. მისი ადვოკატი დაგვიკავშირდა და განგვემართა, რომ ჯანჯღავა დანაშაულს არ აღიარებს და ასაჩივრებს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას. თუმცა სატელევიზიო კომენტარზე ადვოკატმა უარი თქვა და განმარტა, რომ 2 დღე მისთვის საკმარისი დრო არ არის პოზიციის ჩამოსაყალიბებლად. ეს ის რესტორანია, სადაც ქართველი გოგონები პროსტიტუციაში იძულებით ჩართეს. ეს მამაკაცი ამ შენობის მეპატრონეა. მან გითხრა, რომ რესტორანი ხათუნა ჯანჯღავას მიაქირავა და არ ფლობდა ინფორმაციას ტრეფიკინგის შესახებ. იგი გამოძიებამაც დაკითხა. არ მეპატრონე ბრძანდებით და აქ რომ ტრეფიკინგი ხდებოდა? არ ვიცი, როგორ გეკადრებათ? როგორ გეკადრებათ? ძალიან ხო. არ მოდიოდით ხოლმე აქ? თვეში ერთხელ. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ ასეთი მძიმე ფაქტების მიუხედავად საქართველოში ტრეფიკინგის მასშტაბები დაბალია. ხშირად მსხვერპლები პოლიციას არ მიმართავენ, რადგან ტრეფიკიორი მათ ემუქრება. ამიტომ სამართალდამცველებს აქვთ მობილური ჯგუფები, რომელიც მსგავსი ფაქტების გამოვლენაზე მუშაობენ. 2017 წლის აპრილში გარდაბნის რაიონში ეს დანაშაულიც მობილურმა ჯგუფმა გამოავლინა. დააკავეს რესტორნის მეპატრონე ხათუნა ჯანჯღავა, რომელსაც 15 წლიანი პატიმრობა მიესაჯა. ტრეფიკინგის ხელშეწყობისათვის გასამართლდა ასევე ჯანჯღავას მეგობარი მამაკაციც. მათ აშანტაჟებდნენ თუ ისინი გაახმაურებდნენ მათი საქმიანობის შესახებ, მათ ოჯახის წევრების განადგურებით ემუქრებოდნენ, როგორც წესი ცნობიერების დონე ტრეფიკინგთან ბრძოლის ტრეფიკინგის საფრთხების კუთხით არის დაბალი და მაქსიმალურად ვთქვით, რომ ყველა მხრივ აუხსნათ კონტაქტში შევიდეთ, საკონტაქტო ინფორმაციები დავუტოვოთ, თხოვოთ თუ მათი უფლებები ირღვევა რაიმე სახით, მაქსიმალურად თანამშრომლობ გამოძიებასთან და ზუსტად ესეც ის შემთხვევა იყო, როდესაც მათ სურვილი გამოხატეს პოლიციასთან თანამშრომლობის. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ ტრეფიკინგის მსხვერპლებთან დაკავშირებით 2017-18 წლების სტატისტიკა ჯერ არ გამოქვეყნებულა. 2010-2016 წლების მონაცემებით კი სურათი ცვალებადია. იუსტიციის სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებული მონაცემებით 2010 წელს ქვეყანას ტრეფიკინგის, კერძოდ სექსუალური ექსპლუატაციის 9 მსხვერპლი და დაზარალებული, 2011 წელს 6, 2012 წელს 4, 2013 წელს 11, 2014 წელს 7, 2015 წელს 5, 2016 წლის აპრილამდე კი 5 ჰყავდა. მამუკაჭელიძე მიიჩნევს, რომ ეს მაჩვენებელი დაბალია და ამიტომ წლების განმავლობაში საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ტრეფიკინგთან ბრძოლის წინააღმდეგ მოწინავე ქვეყნებს შორისაა. ეს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის 2018 წლის 28 ივნის გამოქვეყნებული ანგარიშია, რომლის მიხედვითაც საქართველო 4 შკალიანი რეიტინგული სისტემის პირველი, უმაღლესი ნიშნულით პირველ კალათაშია. საქართველო სრულად აკმაყოფილებს ტრეფიკინგთან ბრძოლის საერთაშორისო სტანდარტებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან აღმოსავლეთ პარტნიორებს შორის 2018 წელს საქართველო ერთადერთია, რომელიც აღნიშნულ ადგილს იკავებს. ტრეფიკინგის მსხვერპლთა დასახმარებლად თბილისსა და ბათუმში ფუნქციონირებს 2 თავშესაფარი, თუმცა ტრეფიკინგის მსხვერპლები მას ხშირად არ მიმართავენ. ურჩევნიათ სახლში წასვლა, თავშესაფარს უფრო მეტად უცხოელი მსხვერპლები მიმართავენ, რომელთაც წასასვლელი საქართველოში არ აქვთ. ამჟამად თავშესაფარში არც ერთი მსხვერპლი არ იმყოფება. ტრეფიკინგის მსხვერპლთა დახმარების სახელმწიფო ფონდის მონაცემებით, თავშესაფარში 2016 წელს 3 ტრეფიკინგის მსხვერპლი ჰყავდათ. სამივე უზბეკეთის
მოქალაქე იყო. 2017 წელს 10 ტრაფიკინგის მსხვერპლიდან 2 უზბეკეთის, 2 უკრაინის და 6 საქართველოს მოქალაქე იყო. 2018 წელს 3 ტრაფიკინგის მსხვერპლიდან 2 უზბეკეთის და 1 საქართველოს მოქალაქე იყო. მათივე ბაზაზე ფუნქციონირებს თბილისში, გორსა და ქუთაისში დღის კრიზისული ცენტრები, სადაც ტრაფიკინგის მსხვერპლებს სხვადასხვა მომსახურების მიღება შეუძლიათ. მომსახურებები არის შემდეგნაირი. პირველ რიგში და რაც ძალიან საჭიროა, არის ფსიქოლოგის მომსახურება, რომელიც იწყება კონსულტაციიდან და შესაძლებელია, რომ ფსიქოლოგიური რეაბილიტაციაში გადაიზარდოს. დანაშაულიდან გამომდინარე არის მაღალი რისკები ჯანმრთელობის დაზიანების და ამ პრობლემების სრულად მოგვარებაში ვეხმარებით მათ. მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელი საზღვარგარეთ საქართველოს მოქალაქეების ტრაფიკინგის შემცირებას, ცნობიერების ამაღლებას უკავშირებს. მარკ ჰულსტი ამბობს, რომ პრევენციის მიზნით საინფორმაციო კამპანიის გარდა სახელმძღვანელოც შეიქმნა, რომელიც სკოლებში მე-9 და მე-10 კლასებში ისწავლება. მარკ ჰულსტი იმ მიზეზებს ხსნის ტრაფიკინგის მსხვერპლები, რატომ არ მიმართავენ ხშირად პოლიციელებს. პროსტიტუციის ბიზნესში მყოფ ქალბატონების მიმართ არის სხვადასხვა სირთულე. ერთი არის ენის ბარიერა, მეორე არის უნდებლობა იმ პირებისაგან პოლიციის მიმართ. იმიტომ მათი ტრაფიკიორები ეუბნებიან, რომ პოლიცია აქ საქართველოში შეკრულია ჩვენთან, აზე არ აქვს მათთან საუბარი. ნარკოტიკებითა და იარაღით ვაჭრობის შემდეგ ტრაფიკინგის სიდიდით მესამე დანაშაულებრივ ინდუსტრიად ითვლება მსოფლიოში. ყოველ წელს საშუალოდ 2-დან 4 მილიონამდე ადამიანი ხდება ტრაფიკინგის მსხვერპლი. მათგან 70% ქალები და ბავშვები არიან. იგი მონობის თანამედროვე ფორმაა. ნუ შეგეშინდება მოძალადის, ნუ იქნები ჩუმად. ახალ კვირას უყურებთ. ყველა ადამიანს აქვს ფსიქიკური ხელშეუხებლობის, სიმშვიდის და მყუდრო გარემოში ცხოვრების უფლება. თუმცა ჩვენს გარშემო არსებობენ ისინი, ვისაც ამ მიმართულებით პრობლემები აქვს. დისკომფორტის ერთ-ერთი გამომწვევი ადევნება, რომელიც ხშირ შემთხვევაში ყოფილ პარტნიორებს შორის იწყება და იძულებით ურთიერთობით გრძელდება. ბევრმა მსხვერპლმა და ასევე დამნაშავემ არ იცის, რომ ადევნება საქართველოს კანონმდებლობით 2017 წლიდან დასჯადია. გამოძიება ამ მიმართულებით 118 შემთხვევაზე დაიწყო. რთული ფსიქოლოგიური მდგომარეობის გამო ადევნებას, ვისაც მსგავსი პრობლემები შეექმნათ, იდენტიფიცირება არ სურთ. შესაძლოა თუ არა დაიცვას მსხვერპლი ადევნების ეტაპზე დაწყებულმა გამოძიებამ. ოთარ გიორგაძის და გიორგი კიკვაძის რეპორტაჟი. ერთმანეთის სოციალური ქსელით გავიცანით, თუმცა მოგვიანებით ურთიერთობის შეწყვეტა გადავწყვიტე. ამის შემდეგ ნამდვილი კოშმარი დაიწყო. ის სისტემატურად მხვდებოდა სახლთან, მოდიოდა სამსახურში, დამყვებოდა მანქანით. მუდმივად შიშსა და სტრესში მამყოფებდა. წერდა, რომ თუ არ აღვადგენდი მასთან ურთიერთობას, არასდროს შეწყვეტდა თვალთვალს. რაღაც პერიოდი შეყვარებულები ვიყავით. შემდეგ უმიზეზო ეჭვიანობის გამო დავშორდით. როგორც მოგვიანებით გავიგეთ, შემანქანაში ეგრეთ წოდებული GPS-ი დაუმონტაჟებია და მithვალთვალებდა. სწორედ ამის საშუალებით ყველგან მაგნებდა და მაშინებდა. მეუბნებოდა თუ არ შემირიგდები, ყელს გამოგჭრიო. მე შინოდა, ღამე არ მეცინა. მანქანას სახლიდან მოშორებით ვაყენებდი და შინ სხვა გზით მივდიოდი. შიშით ტელეფონსაც ვეღარ ვრთავდი. მთელი ქვეყნის მასშტაბით ასეთ ისტორიებს ადამიანები ძირითადად მხოლოდ ოჯახის წევრებს ან ახლობლებს უყვებიან. არის შემთხვევები, როდესაც მომაბეზრებელი ურთიერთობები მხოლოდ მათ ცნობიერებაში რჩება. თუმცა ზოგჯერ ასეთი დაძალებითი კომუნიკაცია ადამიანის ფსიქიკურ ტანჯვას იწვევს. ზოგიერთი მათგანი კი უკვე ინფორმირებულია და ასეთი ისტორიების მოსაყოლად და თავდასაცავად შესაბამის უწყებებს აკითხავს. პირველი განაჩენი ადევნებაზე ზუგდიდში მომხდარ შემთხვევას მოხვა. 2017 წლის 14 ივნისს ზუგდიდის რაიონულ პროკურატურას განცხადებით მიმართა ამავე ქალაქის მკვიდრმა. განცხადებაში ქალბატონი აღწერდა მოქალაქის მიერ განხორციელებულ კანონსაწინააღმდეგო ქმედებებზე, რის საფუძველზეც ზუგდიდის რაიონულ სამმართველოში დაიწყო გამოძიება. სოციალური ქსელით ოდნოკლასნიკით დაწყებული ურთიერთობის შემდეგ ქალბატონმა პირს კომუნიკაციის გაგრძელებაზე უარი იმიზეზით უთხრა, რომ მამაკაცს მეუღლე ჰყავდა. ამის შემდეგ ქალბატონზე დაიწყო სისტემატიური ადევნება. ჯერ საცხოვრებელ სახლთან, შემდეგ სამსახურთან. მამაკაცი აიძულებდა მასთან ურთიერთობის აღდგენას. ემუქრებოდა სოციალური ქსელით ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახორციელებდა. ქალბატონი მუდმივ სტრესსა და შიშში იყო. აღნიშნულის გამო ის იძულებული გახდა დროებით დაეტოვებინა თავისი სახლი.
ასევე შეეცვალა მისი პირადი მობილური ტელეფონის ნომერი და შეეწყვიტა სოციალური ქსელით სარგებლობა. გადაწყვეტილი ჰქონდა გაეყიდა თავისი საცხოვრებელი სახლი და გადასულიყო სხვაგან. ამ გარემოებებმა, განცდილმა სისტემატიურმა შეურაცხყოფამ, დამცირებამ და შანტაჟმა გამოიწვია მოქალაქის ფსიქიკური დანჯვა. მტკიცებულების შეკრების შემდეგ ჩვენი მიზანი იყო დაგვეცვა დაზარალებული მოსაოდნელი ძალადობისგან, როცა ჩვენ გამოვცხადდით მასთან, მოძალადესთან და მას გავაცანით განჩინება დაკავებას, ეს იყო მისთვის სრულად მოულოდნელობა. ადამიანი იყო გაკვირვებული და მას დაჭირდა საათები, რისთვის ვაკავებდით ჩვენ მას. მას ჰქონდა პრეტენზია და პროტესტი, რომ რა ქმედების გამო აკავებდნენ მას. ის აღწერდა და აღნიშნავდა, რომ ძალა არ გამოუყენებია არავის მიმართ. რა ჩაიდინა? მან თქვა, რომ სიყვარულის გამო აკავებდნენ მას, პატივისცემის გამო აკავებდნენ მას, ეს იყო მისი სიტყვები. თუმცა ამის მერე 48 საათში დაკავებიდან ჩვენ მას წარუდგინეთ ბრალდება ადევნებაზე და მივმართეთ სასამართლოს პატიმრობის გამოყენების თაობაზე. 151 პრიმამუხლი ძალაში 2017 წლის ზაფხულიდან შევიდა და პირველივე წელს გამოძიება 118 საქმეზე დაიწყო. პროკურატურის მიერ სისხლის სამართლის პასუხისგებაში სულ 47 პირი მიეცა. შესაბამის უწყებებს ადამიანები მაშინ მიმართავენ, როდესაც ირღვევა მათი სიმშვიდე, მყუდრო გარემოში ცხოვრება და ადამიანის ფსიქიკური ხელშეუხებლობა. ასეთი ფაქტები კი მთელი ქვეყნის მასშტაბით ფიქსირდება. 50-მდე პირის მიმართ არის დაწყებული დევნა, ეს მიუთითებს იმაზე, რომ საკმაო საჭიროება იყო ამ ნორმის ამოქმედების და მომართვიანობა, რა თქმა უნდა, ცხადია, რომ არსებობს. ხშირ შემთხვევაში ამასაც კვლევები ადასტურებს, ადევნების შედეგები არის საკმაოდ მძიმე. ანუ ფსიქოლოგიური ტერორი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ფსიქოლოგიური ტრავმა, ფსიქოლოგიური ზიანი ხშირად უფრო მნიშვნელოვანი და სერიოზული შეიძლება იყოს, ვიდრე ფიზიკური ზიანი და ხშირად ამას საზოგადოება ვერ აცნობიერებს, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ დანაშაული არის მხოლოდ ფიზიკურად ზიანის მიღება, რაც რა თქმა უნდა არ არის სწორი. ყველაზე ხშირი არის ყოფილ პარტნიორებს შორის ადევნების შემთხვევები მამაკაცების მხრიდან მეტწილად. ყველა თანხმდება, რომ ადევნება შესაძლოა მძიმე დანაშაულის საწყისი ეტაპი აღმოჩნდეს. ამ ყველაფერს იმ ქვეყნების ჩატარებული კვლევები ადასტურებს, სადაც ასეთი შემთხვევები უკვე დიდი ხანია დასჯადია. საქართველოში ეს ქმედება ისჯება ჯარიმით ან საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომით, ვადით 120-დან 180 საათამდე, ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 2 წლამდე. ზოგიერთ შემთხვევაში იარაღთან დაკავშირებული უფლებების შეზღუდვით. იგივე ქმედების განმეორებამ შესაძლოა პირის 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთაც გამოიწვიოს. ადევნება არის ძალადობის ერთ-ერთი საწყისი ეტაპი, როდესაც ფაქტობრივად იწყება ძალადობა, რომელიც ხარისხით შემდგომში უკვე იზრდება და რა თქმა უნდა მეორდება, რაც დამახასიათებელი არის ზოგადად ერთის მხრივ ოჯახში ძალადობის ან ზოგადად ქალთან მიმართ ძალადობის შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანი არის სახელმწიფო, როდესაც მოძალადე ტოვებს საჯელახულების დაწესებულებას, ისე მოძალადეს ხელში არ ტოვებდეს და სხვა პროგრამები არსებობდეს სერვისები, რომელთაც ერთის მხრივ საიხმარება, მეორეს მხრივ ორიენტირებული იქნება მოძალადის ქცევის კორექციისკენ, ანუ იარსებებს სპეციალური პროგრამა, რომელიც საჯელახულების დაწესებულებაში ან დატოვების შემდეგ სავალდებულო იქნება მოძალადისთვის, რომ მან გაიაროს ეს კურსი, რათა მოხდეს ერთის მხრივ მისი რეაბილიტაცია და რესოციალიზაცია საზოგადოებაში, ამასთანავე მისი ქცევით ცვლილება, რადგან ეს საფრთხე ისევ აღარ განმეორდეს და მსხვერპლი ისევ საფრთხის ქვეშ არ იმყოფებოდეს. ადევნება ადამიანზე ფსიქოლოგიური ზეწოლის ერთ-ერთი გავრცელებული ფორმაა. არასასურველი კომუნიკაცია კი სხვადასხვა ქვეყნის საზოგადოებაში გამოწვევად რჩება. გამოცდილებით ირკვევა, რომ ადევნების ეტაპზე დაწყებული გამოძიება შესაძლოა ძალადობის თავიდან აცილების ერთ-ერთი ეფექტური გზა აღმოჩნდეს. ჟენევის მოლაპარაკებების დაწყებიდან ხვალ 10 წელი სრულდება, თუმცა არც რუსული ჯარის ომამდელ პოზიციებზე დაბრუნება შესრულებულა, არც ოკუპირებულ ტერიტორიებზე უსაფრთხოებისა და სტაბილურობის საკითხები მოგვარებულა, არც ადამიანის უფლებებისა და ჰუმანიტარული კუთხით არსებული მდგომარეობის საკითხები გადაწყვეტილა და არც დევნილები დაბრუნებულან საკუთარ სახლებში. უფრო მეტიც, წლიდან წლამდე უარესდება მავთუხლართებთან მცხოვრები ადამიანების უსაფრთხოების საკითხები, არა და ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატი სწორედ ამ მიზნით შეიქმნა აგვისტოს ომიდან რამდენიმე დღეში. 10 წელია რაც ჟენევის მოლაპარაკებებზე ყოველი შეხვედრის შემდეგ გვესმის ერთი და იგივე სიტყვები. დავდგმეთ, გამოვთქვით შეშფოთება, თუმცა აგერ უკვე 10 წელია არც არაფერი შეცვლილა. რუსეთ-საქართველოს 45 რაუნდი ქეთი ქარდავას რეპორტაჟში.
რუსეთის სამხედრო აგრესიის, საქართველოს ორი რეგიონის, სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ოკუპაციის, ანექსიისკენ გადადგმული ნაბიჯების, რუსეთის ამოცანების, მიზნების და მეზობელ სახელმწიფოებთან წარმოებული პოლიტიკის გათვალისწინებით, მუდმივი საფრთხის ფონზე, საქართველოს აქვს ფორმატი, სადაც რუსეთთან დიალოგს აწარმოებს. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ჟენევის ოფისი წელიწადში 4-ჯერ 2-2 დღით რუსეთსა და საქართველოს შორის საერთაშორისო მოლაპარაკებებს მასპინძლობს. თავიდანვე ყველასთვის ცხადი იყო, რომ მოლაპარაკებები და შედეგის მიღწევა იმ მაგიდასთან, სადაც რუსეთი უნდა მჯდარიყო, მარტივი არ იქნებოდა. ამ ფორმატში შუამავლებს წარმოადგენენ ის ორგანიზაციები და სახელმწიფო, რომელიც საერთაშორისო წესრიგის დაცვას უზრუნველყოფენ. ამერიკის შეერთებული შტატები, გაერო, ეუთო და ევროკავშირი. Я сказал, что не могу, вы все заставили. Мы 5 часов в российском посольстве они организовали, там будем давать. Есть какое-то соглашение? ეს პირველ რაუნდზე გადაღებული კადრებია. ომის დასრულებიდან 2 თვის და რუსეთის მიერ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარებიდან თვენახევრის შემდეგ შვეიცარიაში გამართული პირველი დისკუსია ჩაიშალა. მიზეზი მოლაპარაკებებზე არაღიარებული მთავრობების წარმომადგენლების სტატუსი გახდა. მათ საერთაშორისო დისკუსიაზე სრულუფლებიანი წევრების ადგილების დაკავება სურდათ. ეს კი ის წითელი ხაზია, რომელიც არც საქართველოს და არც ჩვენი შუამავლების მხრიდან არ გადაიკვეთება. ეს არაერთხელ ითქვა ჟენევაში. არაღიარებული მთავრობა ჟენევაში ამ შეხვედრაზეც და მას შემდეგ გამართულ 44 რაუნდზე არა დელეგაციებს და მხარებს წარმოადგენენ, არამედ მონაწილეობენ როგორც ინდივიდუალური პიროვნებები. 10 ოქტომბერი მოლაპარაკებების დაწყება. Ты не вери, как ты был вообще научился. Никогда такого не было. 2018 წლის 10 ოქტომბერი 7 საათიანი მოლაპარაკებების დასასრული. До свидания. Маша, до встречи. Всего хорошего. До свидания. Всех благ вам. До свидания. До свидания. Друзья. ამ შემთხვევაში კამერების წინ მისალმება, ხელის ჩამორთმევა და დამშვიდობება შეთანხმებასთან მიახლოებასაც კი არ ნიშნავს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს მიუმართავთ კითხვით, რა შედეგით დასრულდა დისკუსია. ეხლა კონკრეტულ შედეგს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ კონკრეტული შედეგი როგორც ესეთი არ დამდგარა. გადაჭრით ვერაფერს ვერ ვიტყვი, ვერც კარგს ვერც ცუდს. მე მაინც რაღაც იმედი მაქვს, რომ საღი აზრი გაიმარჯვებს. საიუბილეო რაუნდზე ერთ-ერთი მთავარი საკითხი ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების მექანიზმების ჩიხში შესვლაა, რაც ჟენევის მოლაპარაკებების საერთოდ საფრთხის ქვეშ დაყენებას ნიშნავს. გალში და ერგნეთში შეხვედრები აღარ იმართება. შეხვედრების ჩაშლის მიზეზი ოთხოზორია ტატუნაშვილის მკვლელობის საქმეებზე მართლმსაჯულების აღდგენის, საკითხის დღის წესრიგში შეტანაა. ოკუპირებული სოხუმისა და ცხინვალის წარმომადგენლებს ამ ორი მკვლელობის განხილვა საკუთარი პირობით სურთ. ჟენევაში 9 ოქტომბრის მოლაპარაკებებისთვის სოხუმიდან დაურკვევე ჩამოვიდა. დე-ფაქტო ხელისუფლების ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი პირდაპირ ამბობს, რომ რაშიდ კანჯი ოღლი პირი, რომელიც ოთხოზორიას მკვლელობისთვის ინტერპოლით იძებნება, აფხაზეთშია და სოხუმი საქართველოს ცენტრალური ხელისუფლებისთვის გადმოსემას არც აპირებს. ჩვენი პოზიციაა, რომ ამ შეხვედრაზე არ იყოს ცალკე საკითხად ოთხოზორიას თემა. ჩვენ მზად ვართ, რომ ქართულმა მხარემ განიხილოს ოთხოზორიას მკვლელობის საქმე, მაგრამ იმ საკითხის ფარგლებში, რომელსაც ეწოდება ადგილზე სიტუაციის მიმოხილვა. დიახ, მე ვნახე ვიდეო და ალბათ თქვენც ნახეთ. ჩვენ ვიდეოში მხოლოდ ადამიანების სილუეტებს ვხედავთ. ადამიანები მოდიან, ვიღაცა ვარდება, ვიღაცა ისვრის. აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენელმა ამავე პოზიციით დატოვა ჟენევა. მისი სიტყვები გაიმეორა ამ საკითხზე გრიგორი კარასინმა. ამ პირიქით, კარასინის სიტყვები გაიმეორა კოვემ. შედეგი ერთია, რუდის შედგება შეხვედრა ერგნეთში ან გალში უცნობია. 10 წელია მოლაპარაკებებზე რუსეთს წარმოადგენს გრიგორი კარასინი. ის პირველ ახთან საუბრისას აცხადებს, რომ აუცილებელია კომპრომისზე წასვლა. კომპრომისზე წასვლა საქართველოს მხრიდან.
Чувствовалось, что прошло, во-первых, 10 лет. შეხვედრაზე იგრძნობოდა, რომ გავიდა 10 წელი. ამ პერიოდში ვისწავლეთ ცივილური, კულტურული ურთიერთობა რთულ თემებზე საუბრისას. ეს ასე ადრე არ იყო. ძალიან კარგია, რომ ეს 10 წელი მასშტაბური შეიარაღებული დაპირისპირების გარეშე გავიდა. რაც შეეხება ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმებს. როდესაც ისმის მუდმივად ლაპარაკი სანქცირებულ პირთა სიაზე, ამ სიაში ხვდებიან ოფიციალური პირები. ისმის დაღუპულთა გვარები, ტატონაშვილი, ოთხოზორია. ამ ყველაფერს ვითარება მაშინვე ჩიხში შეყავს. ზოგიერთი მონაწილეები და ამ შემთხვევაში პირველ რიგში სწორედ რუსეთი იგულისხმება, ისევე როგორც მათი საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები სოხუმიდან და ცხინვალიდან აკეთებენ ამ საკითხის, ანუ ამ ფორმატ ის პოლიტიზირებას და იყენებენ მას ჩვენი დაშანტაჟებისთვის. 2015 წლიდან დღემდე საოკუპაციო ძალების მიერ უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქეების რაოდენობამ 505-ს მიაღწია. მარტო წელს 82 ადამიანი დააკავეს. 10 წელია რაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ვერ შედის ვერც გაეროს უმაღლესი კომისარი და ვერც ევროკავშირის მონიტორინგის მისია. საოკუპაციო რეჟიმს არ აწყობს, რა თქმა უნდა, რეალური მდგომარეობა იქნას დადგენილი, დაზუსტებული ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ამას ზოგჯერ ერთვის განცხადებები, რომ თურმე ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებები იმდენად უფრო კარგად არის დაცული, ვიდრე საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე. რაზეც ჩვენი პასუხი არის ის, რომ ეს ასეც რომ იყოს, უკეთესია შევამოწმოთ და მისია დაშვებული იქნას, შემდეგ ამას მოსდევს სიჩუმე. დავით დონდუა საქართველოს პოზიციას აქ ბოლო 4 წლის მანძილზე იცავდა. ავსტრიაში ელჩად გადასვლამდე ამ კვირის მოლაპარაკებები მისთვის ბოლო იყო. ამბობს, რომ ყველა რაუნდი მძიმე იყო. მიღწევებზე საუბარი ძნელია და ნაადრევი. მე ახლა გულგატეხილი და უიმედო და უპერსპექტივოდ აქედან არ მივდივარ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ მიზანმიმართული, სწორი, პრაგმატული მუშაობის შედეგად აუცილებლად მივიღებთ სასურველ შედეგებს. ნებისმიერი ოკუპაცია არის დროებითი და საერთაშორისო სამართალი და საღი ყოველთვის გაიმარჯვებს. უბრალოდ საჭიროა მოთმინება. კიდევ რამდენი რაუნდი დასჭირდება რუსეთის იძულებას შეასრულოს აღებული ვალდებულებები, ამის შესახებ პროგნოზი შეუძლებელია. მანამდე გაერო მზადაა დაპირისპირებულ მხარებს უმასპინძლოს. მომდევნო დისკუსია დეკემბერშია დაგეგმილი. ქვეყანა, რომელიც იმყოფება ჰიბრიდული ომის ფაზაში, სტრატეგიული პოლიტიკური სათათბირო ორგანოს გარეშე დარჩა. დღეს ქვეყანაში არც კრიზისების საბჭოა და აღარც უშიშროების საბჭო. ახლა საქართველოს კონსტიტუციიდან გამხრალ უშიშროების საბჭოზე უნდა ვისაუბროთ. დღემდე ეროვნული უშიშროების საბჭო პრეზიდენტის სათათბირო ორგანო იყო, რომელიც ქვეყნის ინტერესებისათვის საფრთხის შემცველი ყველა ტიპის კრიზისული სიტუაციების მართვის მიზნით შეიქმნა უმაღლესი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მისაღებად. ეს საბჭო ბოლო დრომდე თავდაცვის საკითხებზე მუშაობდა. ნუგზარ საჯაია, თედო ჯაფარიძე, ვანო მერაბიშვილი, გელა ბეჟუაშვილი, ლევან ჭოლაძე, კონსტანტინე კემულარია, ალექსანდრე ლომაია, ეტყატ ყეშელაშვილი, გიგა ბოკერია, ირინე იმერლიშვილი და დავით რარქვიაშვილი. უშიშროების საბჭოს ბოლო მდივანი დავით რარქვიაშვილი ახალ კვირაში. საბოლოო ჯამში ქვეყანა რჩება სტრატეგიული ორგანოს გარეშე. ყოველ შემთხვევაში ალტერნატივა უშიშროების საბჭოში განცხადებების მიუხედავად ჯერაც არ არსებობს. რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამან მთლიანად ქვეყნის უსაფრთხოების არქიტექტურაზე? თავისთავად როგორც პროცესმა, რომელიც თანსდევდა უშიშროების საბჭოს გაუქმებას და ისე შედეგმა უკვე მოახდინა ძალიან დიდი ნეგატიური ზეგავლენა ჩვენ უსაფრთხოების სისტემაზე. ვერ მოისურვებდა ჩვენი მოწინააღმდეგე ასეთ განვითარებას, როდესაც ქვეყანა, რომელიც იმყოფება ჰიბრიდული ომის ფაზაში, რომელსაც არ აქვს საზავო ხელშეკრულება რუსეთის ფედერაციასთან, მხოლოდ ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულების პირობებში ვიმყოფებით ჩვენ, აი ეს ქვეყანა აუქმებს მთავარ პოლიტიკური
უსაფრთხოების საკითხებზე მთავარ პოლიტიკურ სათათბირო ორგანოს. ამის შედეგები პრაქტიკული არის, რომ პოლიტიკური თათბირის ადგილი აღარ იარსებებს. უმაღლესი პოლიტიკური ფიგურები ვეღარ შეიკრიბებიან, ყოველ შემთხვევაში სამართლებრივი სივრციდან გამომდინარე, ვერსად და ვერ იმსჯელებენ ქვეყნის საჭიროებრივ საკითხებზე, ომის და მშვიდობის საკითხებზე და არ არსებობს და ჯერჯერობით არ აჩანს არავითარი წინაპირობა, რომ იარსებებს მძლავრი პოლიტიკური სათათბირო პლატფორმა, მაკოორდინირებელი პლატფორმა, რაც თავისთავად პირდაპირ ხელს უწყობს ჰიბრიდული ომის წარმოებას ჩვენს წინააღმდეგ და ამ ომში ხელს გვიბოჭავს და ამცირებს ჩვენს მიერ საწინააღმდეგო ქმედებების შემუშავებას. და ამ პერსპექტივას. კონსტიტუციური ცვლილებების მიხედვით უშროების საბჭოს უამრავი ფუნქცია ჩამოეჭრა. რა დარჩა საბოლოო ჯამში იმ დაგვარი, რომელიც გვაძლევს მაგალითად წარმოდგენას სწორედ სტრატეგიულ მიმართულებაზე, სტრატეგიულ სათათბირო ორგანოზე. ეს გადაწყვეტილება იმ ვითარებაში მიიღებოდა, როდესაც ფაქტობრივად ჩვენ მომსწრევართ ახალი ფრონტის ხაზის ჩამოყალიბების. ეს ფრონტის ხაზი ეგრეთ წოდებული ოკუპაციის ხაზი არ არის მხოლოდ. ეს ფრონტის ხაზი არის გაბნეული მთელ საზოგადოებრივ სახელმწიფოებრივ სივრცეში, ზუსტად ამას ეწოდება ჰიბრიდული მეთოდებით ომის წარმოება, როდესაც ერთ კონკრეტულ პლატფორმაზე კი არ იმყოფება, მაგალითად მოწინააღმდეგე სამხედრო პლატფორმაზე, არამედ ის სხვადასხვა მეთოდებით გვებრძვის. აი ამ ფრონტის ხაზის ჩამოყალიბების პირობებში ჩვენ დავკარგეთ ინსტრუმენტი, თავარი რაც ჯერ კიდევ შერჩენილი ქონდა უშიშროების საბჭოს, ადგილი, სადაც პოლიტიკოსები, პოლიტიკის გადამწყვეტები და შემუშავებლები ისაუბრებდნენ თუ როგორ უნდა ვებრძოლოთ ამ ვირუსებს და ეს ვირუსი ძალიან სწრაფად განიცდის მუტაციას. ჩვენ ვაკვირდებოდით გარკვეულ პოლიტიკურ არხეინობას, როდესაც საუბარი იყო, რომ არ არის საჭირო უშიშროების საბჭო. ეს პოლიტიკური არხეინობა გამომდინარეობდა სხვადასხვა მიზეზებით, მე ხლა სპეკულირებ ბუნებრივია, მაგრამ ზოგიერთი მათგანი ბევრად უფრო ესე მკაფიოთაც იყო დასახელებული, რომ არ არის საჭირო პოლიტიკური თათბირი, მთავარი ეფექტური აღსრულების მექანიზმები არსებობდეს და არსებობდეს რაღაც ეფექტური ანალიტიკური მექანიზმები. პოლიტიკური არხეინობა, როდესაც განცდა არის ასეთი, რომ ვიღაცამ იცის რა უნდა გაკეთდეს, თუნდაც მეგობარმა ქვეყანამ. პოლიტიკური არხეინობა, როდესაც ლაპარაკია, რომ ჩვენ ექსკლუზიურად გვესმის, თუ როგორ უნდა იმართებოდეს უსაფრთხოების არქიტექტურა და ყველა ის დანარჩენი, რომელიც აი ამ შეზღუდული ინტელექტუალური, არაინტელექტუალურად შეზღუდული, მაგრამ რაოდენობრივად შეზღუდულ წრეში იმყოფება, ყველა მათ გარეთ მყოფი რესურსი შეიძლება იყოს იგნორირებული და არ იყოს გამოყენებული. ყველაფერი ის, რაც ეხებოდა სამხედრო აღმშენებლობას, თავდაცვის უნარიანობას, შედიოდა ეროვნული უშიშროების საბჭოს კომპეტენციაში. აქ სულ უნდა გვახსოვდეს, რომ ეროვნული უშიშროების საბჭო არიან ადამიანები, პოლიტიკოსები, რომლებიც იყვნენ წარმოდგენილი ამ კოლექტიურ ერთიან სათათბირო ორგანოში და არა აპარატი, რომელსაც მე ვხელმძღვანელობ და რომელიც ემსახურება აი ამ პატრიცემული ადამიანების ერთობლიობას. შესაბამისად, თითოეულ მათგანს ჰქონდა აი ამ კომპეტენციის ფარგლებში ძალიან დიდი შესაძლებლობა შემოეტანა ახალი პოლიტიკური ინიციატივები, შემოეტანა ის ახალი პარადიგმები, რომელიც გააძლიერებს ჩვენს წინააღმდეგობას აი ამ ჰიბრიდულ გამოწვევებთან ბრძოლაში. რა მემკვიდრეობას უტოვებთ, ასე ვთქვათ, იმ ადამიანებს, რომლებმაც სამომავლოდ გარკვეული გადაწყვეტილებები უნდა მიიღონ თავდაცვა და უსაფრთხოების საკითხებზე. მთავარი ამოცანა იყო უსაფრთხოების საკითხებთან მიმართებაში ერთიანი ეროვნული მიდგომის ჩამოყალიბება. ამ საკითხთან დაკავშირებით რამოდენიმე პოლიტიკური ინიციატივა გააჩნდა პრეზიდენტს, მათ შორის ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო გულსატკენი, რაც ეს ჩემს მოსვლამდე იყო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო ამ ხედვის, როდესაც პრეზიდენტმა შესთავაზა ფაქტობრივად მთელ პოლიტიკურ სპექტრს, რომ შემდგარიყო ერთიანი დისკუსია ოკუპირებული ტერიტორიების მიმართებაში პოლიტიკის განსაზღვრასთან დაკავშირებით. მაშინ სამწუხაროდ პრაქტიკულად ყველა მიიღო მონაწილეობა გარდა მმართველი პარტიისა. ასეთი მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომლის გარშემოდაც შემდეგ ჩამოყალიბდა ჩვენი საქმიანობა, იყო შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხები, რომელიც თანდათანობით უფრო და უფრო მეტ წონას იძეს იგივე ნატოს დისკუსიებში და ნატოსთან თანამშრომლობაში. ასეთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური ინიციატივა იყო საქართველოს მხარდამჭერი აქტის მიღება, რომელიც პრეზიდენტის ძალისხმევით უკვე არის რეგისტრირებული ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ის რაც შეცდომა იყო დაშვებული, გამოსწორდეს, ანუ გულისხმობ მთლიანად უსაფრთხოების სფეროს რეფორმებს, რომელშიც ყველა ძალოვანი მთლიანად სამხედრო ძალები შედიან.
და არა მხოლოდ. ჩვენ უკვე ვეღარ გამოვასწორებთ ერთ რამეს. საკონსტიტუციო სივრციდან უშიშროების საბჭოს ადგილი გამქრალია. როგორც არ უნდა იყოს საკანონმდებლო სივრცეში კომპენსაციის ცდელობა, ის ისეთი წონის, ისეთი სიძლიერის და ისეთი პრიორიტეტულობის ვეღარ იქნება, როგორც იყო აქამდე. ესეც ძალიან დამანაღვლიანებელია, რომ საქართველოს, რომელმაც კონსტიტუცია შეცვალა და კონსტიტუციაში ის ჩანაწერები გააკეთა, რომელიც მიგვაჩნია მთლიანად ერთს, რომ არის სასიცოცხლო მნიშვნელობის, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. აი ამ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხების ნუსხიდან უსაფრთხოების პოლიტიკის განსაზღვრა და კოორდინაცია ამოღებულია. 2012 წლამდე მოხდა გარკვეული ფუნქციების ჩამოშორება უშიშროების საბჭოსთვის და კონკრეტული უწყებებისთვის გადაცემა. როგორია თქვენი ხედვა, რომ ორგანო, სტრატეგიული ორგანო, რომელიც დაანონსებულია, რომ შეიქმნება, ამ ორგანოს რა ფუნქციები უნდა გააჩნდეს და რითი უნდა იყოს დელეგირებული? როგორიც არ უნდა იყოს ფორმაცია ახალი მაკოორდინირებელი ორგანიზაციის, ახალი უწყების პირველ რიგში მას აუცილებლად უნდა ქონდეს უმაღლესი ლეგიტიმაცია. და მე ვფიქრობ, მხოლოდ კონსტიტუციური ცვლილებებით შეიძლება ისევ ამის მიღწევა. ეს ადრე თუ გვიან საკითხად უნდა დადგეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ომში მყოფ ქვეყანას არ ქონდეს უმაღლეს პრიორიტეტად აყვანილი ქვეყნის უსაფრთხოება. ამაზე გაცილებით უფრო მეც უნდა ფიქრობდეს სახელმწიფო, ვიდრე ახლა ფიქრობს და შესაბამისად კონსტიტუციურ სივრცეში ამისი არსებობა დასაბრუნებელია. უსაფრთხოების პოლიტიკაზე უნდა იყოს გაცილებით უფრო ინტენსიური დისკუსია, ვალდებულება რომ უფრო მეტი ლაპარაკონ და რაც შეიძლება უფრო მეტი კომპეტენტური ადამიანი იყოს ამაში ჩართული. ამ წინაპირობების გარეშე ჩვენ აი ამ პოლიტიკური არხეინობით კიდევ უფრო გავაღრმავებთ ჩვენს ეროვნული უსაფრთხოების სისტემის ზღვევას. დიდი მადლობა. მადლობა. ახალი კვირისთვის ექსკლუზიურად გაიღო საქართველოს პრეზიდენტების ავტომანქანების ავტოფარეხი. აღმოაჩინეთ, რომ ქვეყნის პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას მომსახურე ავტომანქანა საქართველოს თურქეთში მეორადი მანქანების ბაზრობაზე შეიძინა. მას შემდეგ ავტოპარკი არაერთხელ განახლდა, მით უმეტეს ქვეყნის მეორე პრეზიდენტზე განხორციელებული ტერაქტის შემდეგ. დღეს ერთს პრეზიდენტების მანქანების სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტოფარეხებში უსაფრთხოების მიზნით. ჩვენ არ შევეხებით მოქმედი პრეზიდენტის მომსახურე ავტოპარკს, მაგრამ ნახავთ მანქანებს, რომლებსაც ძალიან საინტერესო ისტორია აქვთ. კადილაკი ნომერი 1 ზედმეტსახელად ურჩხული. დეტალური ტექნიკური მახასიათებლები მკაცრად გასაიდუმლოებულია. შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის გადაადგილების დროს კორტეჟში ორი ასეთი ერთმანეთის მსგავსი ლიმუზინია. გერმანიის პრეზიდენტსაც გერმანული ავტომობილი ემსახურება. როგორც წესი, შავი ფერის და სანომრე ნიშნით 01. საფრანგეთის პრეზიდენტს ფრანგული ავტომობილი. ჩეხეთის პრეზიდენტს ადგილობრივი წარმოების შკოდა. ლიდერები და მონარქები ამ ფორმით საკუთარი ქვეყნის წარმოების პოპულარიზაციას ეწევიან და მხარდაჭერას გამოხატავენ. იმ ქვეყნებში, სადაც საკუთარი ავტომანქანების წარმოება განვითარებული არ არის, მსოფლიო ლიდერების მომსახურე ავტოპარკში სხვადასხვა ქვეყანაში წარმოებული დაჯავშნული მანქანებია. საქართველოს რიგით მეოთხე პრეზიდენტი. ავტომობილი, რომელიც მას ემსახურება, სხვა ქვეყნის ლიდერების ავტოპარკის მსგავსად გერმანული წარმოებისაა. ქვეყნის სამი პრეზიდენტის ავტოპარკის ისტორია კი აქ, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტოსადგომებშია ჩაკეტილი. ამ მანქანიდან იწყება პრეზიდენტების დაჯაშვნული მანქანების ფუნქციონირება და ეს არის პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას ნაქონი მანქანა 126 მოდელი 98 წელში გამოშვებული. ზვიად გამსახურდია მიწისქვეშაგან დაზარალებული რაიონები კიდევ ერთხელ მოინახულა. არქივში ზვიად გამსახურდიას კორტეჟის კადრებიც აღმოვაჩინეთ. თუმცა ქვეყნის პირველი პირისთვის შეძენილი მანქანის ისტორია ყველა სხვა შემდგომი ეგრეთ წოდებული VIP ავტომობილისგან სრულიად განსხვავებულია. მანქანა იყო შეძენილი ორი მერსედესი სტამბოლის მანქანების ბაზრობაზე და ეს იყო მანქანა, რომელშიც დღეს ბევრი არ ჩაჯდება ესეთ მანქანაში, ნახმარში.
შემდეგ გაუკეთდა უკვე რამდენადაც მახსოვს ჩეხებმა გაუკეთეს ჯავშანი. წონა არის დაახლოებით 4 ტონამდე. იმიტომ რომ კაფსულათი არის დაჯავშნული ეს მანქანა და თითო შუშა როგორც ვიცით 300 კილომდე არის. ორი მანქანიდან დღეს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტოფარეხებში მხოლოდ ერთი ინახება. მეორე კი როგორც უწყებაში ამბობენ, საქართველოსდან ზვიად გამსახურდია წასვლის შემდეგ ჯერ აზერბაიჯანში, იქედან კი ჩეჩნეთში გადაიყვანეს და მას შემდეგ კვალი ქრება. 2015 წელს მანქანების ყიდვა გაყიდვის საიტზე განცხადება გავრცელდა ბრონირებული ავტომობილის შესახებ. ფლობელი ირწმუნებოდა, რომ ავტომობილით საქართველოს პირველი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია გადაადგილდებოდა. ფასი $32,000, ადგილმდებარეობა აზერბაიჯანი. განცხადებას ფოტოებიც ერთვოდა, თუმცა მაშინ ეს ინფორმაცია თავად ოჯახისთვისაც არასარწმუნო აღმოჩნდა. მანქანა უშუალოდ არ მინახავს, ვნახე ფოტოზე, მაგრამ ვერ ვაკავშირებ იმ მანქანებთან, რომელიც იყო. ქვეყნის სათავეში მეორე პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის მოსვლის შემდეგ მანქანა დროებით გააჩერეს, რადგან შევარდნაძემ ბრონირებულ ავტომობილზე უარი თქვა და რუსული წარმოების ვოლგით გადაადგილდებოდა. თუმცა სწორედ ეს, როგორც ამბობენ, სტამბოლის ბაზრობაზე ნაყიდი მეორადი მანქანა ქვეყნის კიდევ ორ ლიდერს ათადარიგო და ცოტა ხნით, მაგრამ მაინც ემსახურა და საქართველოს პირველ ლედისაც. 97-98 წლებში ამ მანქანით მოძრაობდა შევარდნაძეს მეუღლე ნანული შევარდნაძე. შემდეგ რაღაც ძალიან ცოტა მონაკვეთი სააკაშვილის დროს ვიყენებდით VP2 ასეთი არის, რომ სათადარიგო მანქანა, რაღაც თუ ან მოხდა ტერაქტი ან რაღაცა, რომ უცბად მოხერხდეს გადაჯდომა მეორე მანქანაში. რამოდენიმე თვე და მოხსენით ექსპლუატაციიდან, რომ საშიშროებას წარმოადგენდა ამისი მოძრაობა. იმიტომ რომ როგორც ხედავთ, წინა დაჯავშნული შუშა არის უკვე გაფუჭებული და საერთოდ ისედაც უკვე ამორთზირებული იყო მანქანა. ქვეყნის მეორე პრეზიდენტზე განხორციელებული პირველი ტერაქტის შემდეგ 1995 წელს უსაფრთხოების გაძლიერებული ზომების გამო ქვეყანამ ოფიციალურად შეიძინა მაშინდელი სტანდარტების შესაბამისი ეგრეთ წოდებული VIP ავტომობილი. ეს იყო პირველი სრულფასოვანი დაჯავშნული მანქანა ქვეყნის პრეზიდენტისთვის. ეს სუპერ ელეგანტ ლუქსი 600, რომელიც იმდროინდელი დაჯავშნით უსწორდებოდა საუკეთესო დაჯავშნას. 1998 წელს 9 თებერვალს რეზიდენციისკენ მიმავალი პრეზიდენტის კორტეჟზე კიდევ ერთი თავდასხმა განხორციელდა. მანქანაში მყოფი პრეზიდენტი და თანმხლები პირები მაშინ გადარჩნენ. თავდასხმას პირადი მცველის და სპეცრაზმელის სიცოცხლე შეეწირა. ავტომობილი კი ტერაქტიდან 20 წლის შემდეგ ასე გამოიყურება. მიყენებული დაზიანებების სიმძიმიდან გამომდინარე, აუცილებლად ჩნდება კითხვა, როგორ გადაურჩნენ სიკვდილს მანქანაში მყოფები. 15 ერთეულზე მეტი ყუმბარდყორცნით განხორციელდა გასვლა, შემდეგ მოაყოლეს ამას ავტომატური ჯერები. მანქანას ჭურვი მოხდა წინ მოტორის ნაწილში, რამაც კაფსულა, რომელიც დაჯავშნილი იყო, გადაარჩინა დაზიანებისგან. ასევე იყო ფაქტები, რომ აისხლიტა უკან და კიდევ ტანკს საწინააღმდეგო ხელყუმბარა დაეცა, რომელიც გარეთ აფეთქდა. დაცვის სწორმა მოქმედებამ გადაარჩინა პრეზიდენტი და მთლიანად დაცვის თანამშრომლებს. მეორე ტერაქტის შემდეგ სახელმწიფომ პრეზიდენტის ავტოპარკისთვის ორი ახალი ბრონირებული მანქანა შეიძინა. ედუარდ შევარდნაძის უსაფრთხო გადაადგილებისთვის. მათ შორის ერთი ლიმუზინი. ერთი კი გერმანიის მთავრობამ შევარდნაძეს საჩუქრად გადასცა და ის დღესაც კრწანისის რეზიდენციაში ავტოფარეხში დგას. 99 წელს შეძენილი იქნა მეორე პრეზიდენტისთვის 140 ძარის S500 მარკის ავტომობილი. რევოლუციის შემდეგ, როდესაც სათავეში მოვიდა მესამე პრეზიდენტი, სარგებლობდა უშუალოდ მესამე პრეზიდენტიც. 2005 წელს პრემიერის გარდაცვალების დღეს მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა, რის შედეგადაც საღამის დროს მძღოლმა ვერ დაიმორჩილა ავტომანქანა და მოხდა ეს ავტოსაგზაო შემთხვევა და მის შემდეგ ეს მანქანა ესე არის ძრავად დგას. როგორც სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში განმარტავენ, მაშინ პრემიერ ჟვანიას გარდაცვალების ღამეს მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის დროს მანქანაში მხოლოდ მძღოლი იჯდა, რომელიც მაღალი სიჩქარით ხეს დაეჯახა. ავარიას მსხვერპლი არ მოყოლია. ამ გარაში დგას 2005 წელს საქართველოს მესამე პრეზიდენტის პერიოდში შეძენილი ავტომანქანა
დაჯავშნული ეს კლასი 600 ჯამში 16 წლის მანძილზე სამი პრეზიდენტისთვის ეს უკვე რიგით მე-6 დაჯავშნილი ეგრეთ წოდებული VIP ავტომობილი იყო. მას შემდეგ ქვეყანა მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის პერიოდში კიდევ 4 დაჯავშნილი მანქანა შეიძინა. ისინი დღესაც მწყობრშია და მოქმედი. დანარჩენი 2008 წელსა და 2011 წელს არის 221 მოდელი Mercedes-ები. განსხვავება ის არის, რომ ეს არის ცოტა ძველი გამოშვება. ძირითადი არის ამისი ეს ჯავშანი. ჯავშანი აკმაყოფილებდეს, ანუ B6, B7, B8-ს გამოდის, მაგრამ B6 არის ძირითადი. მეორე პრეზიდენტის შევარდნაძის დროს შეძენილი მანქანებიდან კი მოქმედი ეს ლიმუზინი რჩება. 1999 წელს გამოშვებული. როგორც მაშინ, დღესაც იგი მაღალი რანგის სტუმრებისთვის არის განკუთვნილი. როდესაც ერთად ხდება ესკორტირება, გაცილება, გადაადგილება, ორი პირველი პირი ჯდება ამ ავტომობილში. ამ მანქანით გადაადგილდებოდნენ ჰეიდარ ალიევი, მისი ვაჟი, იუშენკო გადაადგილდებოდა და ბოლოს 2008 წლის ომის დროს კაჩინსკი ქვეყნის პირველი პირების უსაფრთხო გადაადგილებისთვის შეძენილი მანქანების ნაწილი დღეს დაცულ ტერიტორიაზე ინახება. ბევრ ქვეყანაში ასეთი ავტომობილები საჯაროდ არის გამოფენილი და მათი დათვალიერება ყველამ სურვილს შეუძლია. საქართველოში კი უახლესი ისტორიის შემქმნელების უსაფრთხოების გარანტად ნამსახურები VIP-ები უკვე წლებია დაცული კარის მიღმარჩებიან. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ტელევიზორში ყოველ დღე საუბრობენ, რომელიც სასახლეში უნდა ეს ქვეყნის თავკაცი, ერთი თუ მეორეს. კი უნდა იგდეს, უნდა დადიოდეს სოფელ-სოფელ, ვენახ. მე არა ვარ პრეზიდენტობის კანდიდატი, მაგრამ მომეცი ხმა მე დავით ბაქრაძე, ყველას პრეზიდენტი. ჩვენს პატარა ერს 21 საუკუნეში ემუქრება გაქრობა. და ამ ვითარებაში მთავრობა 10,000-ობით მიგრანტს თურქეთიდან, არაბული ქვეყნებიდან კარს კი არ უნდა უხსნიდეს. არამედ უნდა ზრუნავდეს მრავალშვილიან ოჯახებზე და მათი პრობლემების მოგვარებაზე. მე მოვდივარ, რათა უსაფრთხოდ და იმედიანად იგრძნოს თავი საქართველოს მოსახლეობამ და ჩვენმა მომავალმა თაობამ. პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლება. ზუსტად გამსახურდი ეს გზა. ნომერი 31. უფალთან მიახლების მომლოდინე ქვეყნის ამომრჩეველი. გააკეთე გონიერი არჩევანი. მიხეილ სალუაშვილი. ხალხი გაჭირებულია შვილო. ურიც კი გვიჭირს. ძალიან პურსა ღირღმი და წყალს ვაკა. შენსა და გაზრდილ 400 ლარიან პენსიას შორის დგას ივანიშვილი. ერთად ჩვენ შევცვლით. გრიგოლ ვაშაძე. ესენი უნდა წავიდე. ეს თავრობა, ის თავრობა დავიღალეთ. ერთად ზაგზავნით 25 წლის განმავლობაში ამ პროგრამას. ვინ ჩემსავით ვიქნო? ხმა მიეცით. ახლა გუკავს. ჩვენ მეტი შეგვიძლია. არა ოცნებობან, არამედ საქმე. არა ნაციონალობან, არამედ ეროვნულობა და მაშა სადამე ეროვნული საქმე, ეროვნული სახელმწიფო და მისი მეთაური პრეზიდენტი გჭირდება. შენ გჭირდება. მას შეუძლია დავით უსუფაშვილი. საქართველოს თანამოქალაქენი ნაციონალებმა და ოცნებმა თქვენი იმედები ვერ გაამართლეს. მე გიორგი ანდრიაძეს თქვენთან ერთად მინდა ჩვენი სამშობლოს გადარჩენა, პირადად შენი და საქართველოს კეთილდღეობისათვის. ერთად გავიმარჯვოთ. ნათელაშვილი პრეზიდენტად არის ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა და უპირობო მხარდაჭერა. შალვა ნათელაშვილი საქართველოს პრეზიდენტად ყველას სახელით. უფალთან მიახლების მომლოდინე ქვეყნის ამომრჩეველი.
გააკეთე გონიერი არჩევანი. მიხეილ სალუაშვილი. შეგიძლიათ დაიწყო ვიწევს არჩევნად. მე უცხოეთში მუშაობ. ჩვენთვის ყველაზე დიდი პრობლემა ლეგალური სამუშაოს პოვნა. მე არ ვარ პრეზიდენტობის კანდიდატი, მაგრამ მომეცი ხმა მე. დავით ბაქრაძე, ყველას პრეზიდენტი. ქვეყნის პრეზიდენტი დამოუკიდებელი და თავისუფალი უნდა იყოს. სურაბიშვილი ერთადერთი კანდიდატია, რომელიც სწორედ ასეთი პრეზიდენტი იქნება. პრეზიდენტი ქვეყნის სახეა. მინდა ლამაზი დახვეწილი წარმომადგენელი ჰყავდეს ჩვენს ქვეყანას. ასეთია სალომე სურაბიშვილი. ჩვენს პატარა ერს 21 საუკუნეში ემუქრება გაქრობა. და ამ ვითარებაში მთავრობა 10,000-ობით მიგრანტს თურქეთიდან, არაბული ქვეყნებიდან კარს კი არ უნდა უხსნიდეს. არამედ უნდა ზრუნავდეს მრავალშვილიან ოჯახებზე და მათი პრობლემების მოგვარებაზე. თქვენ ახალ კვირას უყურებთ. ფოტოები, რომლებიც გასულ კვირაში სოციალური ქსელით გავრცელდა, დაუჯერებელი და მძიმე სანახავი იყო. სიღნაღში მე-18 საუკუნის ისტორიულ გალავანს ჩვენი წინაპრები აქამდე თუ მტრებისგან იცავდნენ, ძნელად წარმოსადგენი იყო, რომ დღეს 21 საუკუნეში მისი დაცვა ძალიან უპასუხისმგებლო ადამიანებისგან მოგვიწევდა, რომლებიც სიღნაღის ადგილობრივ ხელისუფლებაში აღმოჩნდნენ. ვინ არის ამ დანაშაულზე პასუხისმგებელი ადამიანი, ამის გასარკვევად ახალი კვირის ჟურნალისტები სიღნაღში გაიმგზავრნენ. ციხეიგე ქიზიყისა უწოდებენ სიღნაღს, რომლისაც მიზეზით მრავალგზის ისარგებლეს ხალხთა ქიზიყისა და სხვათა მახლობელთა სოფელთა მისთათა მშვიდობით დაცვითა მტერთაგან. ვახტანგ ბატონიშვილი. მე-18 საუკუნის ისტორიული გალავანი, რომელიც წლების მანძილზე მოსახლეობას მტრისგან იცავდა, 21 საუკუნეში თავად გახდა დასაცავი. სიღნაღის დენდროლოგიურ პარკში მიმდინარე სამუშაოების დროს ისტორიული გალავნის კარიბჭის თაღი შეიღება. ძეგლის შეცვლილი იერსახის დამადასტურებელი ფოტოები სოციალურ ქსელში გავრცელდა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტომდეც მიაღწია. მე შევიტყვე სწორედ საინფორმაციო საშუალებებიდან და ინტერნეტით ფოტოები ვნახე, რომ ეს დაიდო ეს ფოტოები, უმალვე ჩვენი ინსპექციის ჯგუფი ჩავიდა და უკვე გარკვეული ნაბიჯები გადადგმული არის იმისთვის, რომ შეჩერდეს სასწრაფოდ ეს სამუშაოები და დაუბრუნდეს მას თავისი პირვანდელი სახე. ყველა ადამიანმა უნდა გაითავისოს ის თუ რასთან გვაქვს საქმე. უნებართო სამუშაოებზე რეაგირების განყოფილებაში ადმინისტრაციული სამართალდარღვევის 2 ოქმე უკვე დაიწერა. ოქმებს 2 ადრესატი ყავს. პროექტის დამკვეთი სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერია და შემსრულებელი კომპანია ინსტალ პლუსი. გამოიწერა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმები, რომლის საფუძველზე სავარაუდოდ სასამართლო დააჯარიმებს 12,000 ლარით სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიას და ასევე შეპროსე ინსტალ პლუს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე უნებართო სამუშაოების გამო. სიღნაღის მერიაში აცხადებენ, რომ დენდროლოგიური პარკის რეაბილიტაციის პროექტი მხოლოდ პარკის ტერიტორიაზე არსებული რკინისღობის განახლებას და ქალაქის არქიტექტურასთან შესაბამისობაში ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას გულისხმობდა. ამიტომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ინფორმირება საჭიროდ არ ჩათვალეს. თავის მხრივ სამუშაოების მწარმოებელმა კომპანია ინსტალ პლუსმაც გადაწყვიტა, რომ დიდი არაფერი დაშავდებოდა, თუ ისტორიული კარიბჭის თაღსაც იმფერებში შეღებავდა, რომლითაც პარკის ბილიკის ცენტრალური კედელი იყო შეღებილი. დენდროლოგიური პარკი ინსტალ პლუსი. მერი ირწმუნება, რომ ძეგლის ხელყოფა კომპანიას ზედმეტი გულმოდგინებით მოუვიდა. თაღის შეღებვა არ იგეგმებოდა, თუმცა შემოეღებათ. იმის მიუხედავად, რომ ამ სამუშაოების შესრულება არც ხელშეკრულებით იყო განსაზღვრული და მსგავსი მოთხოვნა არც სატენდერო დოკუმენტაციაში იკითხება. ძალიან კარგი კომპანია, კეთის ინტერესია და დასრულებდა ყველა სამუშაოს და რო იტყვიან, ძალიან კმაყოფილებიც ვიყავით, მაგრამ ალბათ ცოტა ზედმეტი მოვიდათ, ზედმეტი აქტივობით, რომ რადგანაც დაინახეს, რომ იქ ის გალესილი იყო ადრიდან, ეს აღნიშნა მაგას, რომ მაგათ ახლიდან არ გალესეს, უბრალოდ შეღებეს
და ჩათვალე ალბათ იმ მუშამ, რომ უფრო უკეთესი იქნებოდა, რომ ასე თქვა შეეღება იმ საღებავით, რომელზეც კედლები იღებებოდა. სამუშაოების მწარმოებელთა გემოვნებით შეღებილი მოყვითალო თაღით არც თავად სიღნაღის მერი აღფრთოვანებულა. გიორგი გოგილაშვილი პასუხისმგებლობის მცირე, მაგრამ მაინც ტვირთს საკუთარ თავსა და მერიის შესაბამის სამსახურებზეც ანაწილებს. თუმცა იმასაც აღიარებს, რომ ყველაზე მეტად დაზარალებული მაინც სახელმწიფო და მისი ბიუჯეტი გამოდის. ვფიქრობ, რომ ჩვენი ასე ვთქვათ ბრალეულობა ნაკლებად არის. ჩემთვისაც მტკივნეულია ის ფაქტი, რომ ესეთი რამე მოხდა. მტკივნეულია, მე მართლა განვიცდი. და ასევე მტკივნეული იქნება ეს ბიუჯეტისთვისაც. მტკივნეულია, მაგრამ რა ვქნათ, აი უშეცდომო ადამიანი არის, მხოლოდ რომელიც არაფერს არ აკეთებს. კიდევ უფრო მეტი შეცდომის თავიდან ასაცილებლად სასამართლოს გადაწყვეტილებამდე დენდროლოგიური პარკის სარეაბილიტაციო პროექტი შეჩერებულია. კომპანია ინსტალპლუსის დირექტორი, რომელსაც საკუთარი თანამშრომლის გულმოდგინება სავარაუდოდ მინიმუმ 12,000 ლარი დაუჯდება, კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებს. არაფერს არ ვიძლევით ინტერვიუს, რომ ყველაფერს გაარკვევს გამგეობა და ასე შემდეგ. ახალ კვირასთან ურთიერთობის სურვილი არც მუშებს აღმოაჩნდათ. ისტორიული გალავნის კარიბჭის თაღის მოყვითალო ელფერი სიღნაღის მუზეუმის გიდისთვისაც მიუღებელია. მარიამ გულიაშვილი ამბობს, რომ ლეკიანობისგან ქიზიყელების დასაცავად მეფე ერეკლეს მიერ აშენებული გალავანი სიგრძით ევროპაში ერთ-ერთი პირველია და მას გაფრთხილება სჭირდება. 1770 წელს ერეკლე მეფემ სიღნაღს უკვე მიანიჭა ქალაქის სტატუსი. ამ პერიოდისაც უკვე დამთავრებული გახდათ ეს ციხე-გალავნის მშენებლობა და მას საკმაოდ დიდი სტრატეგიული მნიშვნელობა ჰქონდა. მისი სიგრძე 4 კილომეტრზე მეტია, 40 ჰექტარს მოიცავდა და აქ არა მარტო სოფლების მთელი ქიზიყის მოსახლეობის დატევა შეეძლო შემოსევების დროს. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ სიღნაღის მერიას ძეგლის რესტავრაციისთვის 6 თვიანი ვადა მისცა. ამ დროის განმავლობაში ადგილობრივმა თვითმმართველობამ ძეგლისთვის კონტრაქტორი კომპანიის მიერ მიყენებული ყველა იმ ხარვეზის აღმოფხვრა უნდა უზრუნველყოს, რომელიც ისტორიული გალავნის მოცემულ მონაკვეთს სამშენებლო სამუშაოების შედეგად მიადგა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს 2015-2018 წლების მონაცემებით ისტორიული ძეგლების ხელყოფის 307 ფაქტი დაფიქსირდა, მათგან 73 შემთხვევა წელს მოხდა. ახლა ნინუცა კახნიაური დაგვაცნობს საქართველოში ყველაზე ასაკოვან პედაგოგს, რომელიც დღემდე ასწავლის წევას საჯარო სკოლაში. ის ისეთი აქტიური და ენერგიულია 90 წლის ასაკშიც, რომ ნებისმიერ ჩვენგან შეშურდება. დღემდე კითხულობს ძალიან ბევრს, მაგრამ არ ხმარობს სათვალეს. სკოლას ავტობუსი ემსახურება, მაგრამ ის ყოველთვის ფეხით გადის გზას სახლიდან სკოლამდე და პირიქით ამბობს, რომ ფეხით სიარული ვარჯიშია. ერთი სიტყვით თქვენ ახლა საოცარ ადამიანს გაიცნობთ ნინუცა კახნიაურის და ვახტანგ ლეკიაშვილის რეპორტაჟში. გამარჯობა თელეკომას. გამარჯობა თელეკომას. ჩვენთვის მასწავლებლობა ეს არის სიცოცხლის ელექსირი, ცხოვრების მიზანი. ამის გარეშე ცხოვრება ჩვენთვის არის მოკლედ სიკვდილის ტოლფასი. პირველი გაკვეთილი 67 წლის წინ ჩაატარა. მაშინ 23 წლის იყო. ქუთაისის უნივერსიტეტიდან საუკეთესო კურსდამთავრებული ელიკო ხუსკივაძე სამუშაოდ წევას სკოლაში გაუშვეს. მასწავლებლობით დაწყებული კარიერა დირექტორობით გაგრძელდა. შემდეგ სოფლის სკოლა თბილისის სკოლამ შეცვალა. წლების მანძილზე სხვადასხვა რეგიონში ასწავლიდა. ბოლოს ისევ იქ დაბრუნდა, საიდანაც დაიწყო. ახლა 90 წლისაა და სოფელ წევაში ისევ გეოგრაფიას ასწავლის. ბავშვებო, რამდენი ოკეანეა? 5. ყველაზე წყალუხვი მდინარე მსოფლიოში. სწორი ხარ. ყველაზე გრძელი მდინარე? ნილოსი. სწორი ხარ. ნილოსი რომ არ ყოფილიყო ეგვიპტე იარსებებდა. ვერაფერი იარსებებდა. ეგ არის ეგვიპტის ძირითადი მასწავლებელი ძალა. ყველაზე დიდი ნახევარკუნძული. სადაც უამრავი ნავთობი და გაზია. აფრიკას აკრავს და წითელი ზღვით არის მისგან გამოყოფილი. არა? არაბეთის ნახევარკუნძული არ არის. როგორც თავად ამბობს, ბავშვებს ევროპულ განათლებას აძლევს.
ევროპულ განათლებას ვაძლევ, აბა რა განათლება უნდა მივცე, კაცო? როგორი ევროპული განათლება და ყველა საგნის ღრმა ცოდნა. იქ ჩვენებური თაღლითობა და რაიმე არ გავა. მისი მოსწავლეები გეოგრაფიის სხვადასხვა ოლიმპიადიდან ყოველთვის გამარჯვებულები ბრუნდებიან. სკოლის კედელიც სიგელებით არის სავსე. წლებთან ერთად დიდი გამოცდილება დააგროვა. კარგად იცის გაკვეთილი საინტერესო როგორ გახადოს. ყველაზე დიდი ცხოველი ხერდა რამიწას, ჰა? სწორია, ვეშაპი. განსაკუთრებით ვეშაპის რომელი სახეობა? არა. რაღაც ფერია. ლურჯი ვეშაპი. შემდეგ გაკვეთილზე გვექნება სახელმწიფოები და მასში მცხოვრები ხალხები, ამაზე ვილაპარაკო. ბავშვების დაინტერესება ჩემს საგანში ძალიან იოლია. შეიძლება მათემატიკაში ვერ დაინტერესო, გეოგრაფიაში დაინტერესებ. განსაკუთრებით ვიწყებ ადგილმდებარეობით, იმ ადგილმდებარეობით, სადაც დაიბადა და აღიზარდა ბავშვი. აი ამ სკოლის ეზოთი, მისი ეზოთი, მისი სახკარით, მისი ოჯახის ტრადიციებით, თითქმის ყველა ოჯახის ტრადიცია და ყველა ოჯახის ისინი ვიცოდი, ძველები ვიცოდი, ვინც იყვნენ, ბაბუები ჩემთან სწავლობდნენ, მათი ბაბუები დღეს შვილიშვილები არიან ჩემთან. ხოდა. ამიტომ ძალიან იოლია, როცა მარტივიდან დაიწყებ რთულისაკენ და ნაცნობიდან უცნობისაკენ. უცნობიდან თუ დაიწყე ნაცნობისაკენ, არაფერი არ გამოგივა. როცა კლასში გეოგრაფიის გაკვეთილი ტარდება, კართან ბათურა და ბუთა ელოდებიან. ოთხფეხა მეგობრები ყოველდღიურად სახლიდან სკოლამდე და სკოლიდან სახლში აცილებენ. ეს ზაღლები ჩემი არ არის, მაგრამ მომეკენდნენ, იმიტომ რომ მეცოდებოდა მშიერები იყვნენ და ერთხელ ვაჭამე იმის შემდეგ ვაჭმემ და დამზლებენ. ჩემი სუსტი მხარე ეიციან, რომ მეცოდება და მიყვარს და იმიტომ. ელიკო მასწავლებლის გასაცნობად ჩვენ ყოფნის დროს დაუპატიჟებელი სტუმრები მოვიდნენ. წლის საუკეთესო მასწავლებლები. ჩიბათის სკოლიდან ლადო აფხაზავა, ბაღდათიდან მანანა კაპეტივაძე. გამარჯობა. თქვენ მიუხედავად ასაკისა ბავშვზე რო ფიქრობთ, რომ ევროპული განათლება უნდა მიიღონ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო, რომ თქვენ არ ჩამორჩით ამ ცხოვრებას. მასწავლებელი აქ არის ძირითადი ძალა სოფელში. გლეხი რომ რაიმე შეგეკითხება და იმასე ვერ უპასუხებ, შენ მასწავლებელი არ ახარ. კარგად ახსოვს მისი პირველი სადამრიგებლო კლასი. ყველა მისი მოსწავლის წარმატება, სახელები, გვარები, ვინ როგორ სწავლობდა. ახსოვს ყველაფერი წარსულიდან. ის კი არა, ზოგიერთ საგანში რომელი ნომერი ბილეთი შემხვდა და რომელი საკითხები იყო, შიგ ისინის მახსოვს. ერთი წლის წინ ერთადერთი შვილი დაეღუპა და სულ მარტო დარჩა. მაშინ გადაწყვიტა მასწავლებლობისთვის თავი დაენებებინა, მაგრამ მოსწავლეების თხოვნით ისევ სკოლაში დაბრუნდა. დეპრესია მაქვს, ახლა დეპრესია თავისთავად, ვისაც ბევრი რამე გამოუცდია ცხოვრებაში, დეპრესია ყველას აქვს. მაგრამ ვცდილობ, რომ ის სხვას არ მოვახვიო თავზე. ყოველდღე სახლიდან სკოლამდე მოსასვლელად 45 წუთი ჭირდება. სკოლის ავტობუსს არასდროს მოყვება. გვიყვება, რომ ახლა 90 წლის ასაკშიც ისეთივე ენერგიულია, როგორიც ადრე იყო. ჩემი სიკვდილი მაშინ იქნება, თუ ვერაფერი გავაკეთე. თუ ფიზიკური შრომა მე შევწყვიტე და კითხვა შევწყვიტე, ჩემი სიკვდილი ეგ არის. ეხლა კიდევ კითხულობთ თქვენ? ახლა მე ვკითხულობ თითქმის დღე-დაღამეში 15-16 საათი. ხედველობა? ხედველობა ისეთი, მაგრამ სათვალე არ მჭირდება. დღე არ გავა, ისე რაღაცა რომ არ გავაკეთო. ახლა ყანა ასაღები მქონდა, ყანა ავიღე. ჩალა ავჭერი, სიმინდი გამოვიდანე, ჩალა მერე გავქუბე. ხო და მერე მეზობელს ვთხოვე ხარები ეგენი და გამოვიდანე. აქაც სპეციალური მასში დავაბინავე. ძროხას დილით უთენიაზე მოუხმობ მოვა. ხბომყავს, მოვწველი ძროხას, მერე რძეს დაუბნევ, შემდეგ ხბოს აუშვებ, ძროხას გავდენი, წყალს მოვიმზადებ, ცოტას შევჭამ, წამოწელა ჩემთვის არ არსებობს. იქვე უნდა მქონდეს გაზეთებიან და წიგნები და უნდა ვიყიდო. შეიძლება 5 წუთი წამეძინოს, გამევიღვიძებ ისე მივადგები. ასე ვარ მთელი ღამე. ელიკო მასწავლებელი განიცდის, რომ სოფელი ნელ-ნელად სარიელდება. სოფლის სკოლების უმრავლესობაში მოსწავლეთა რაოდენობა არის ძალიან მცირე. ხალხმა აიღო ფეხი და გადარბის ქალაქებში საცხოვრებლად. არა აქვს ბინა, არა აქვს სამუშაო. უქმნის იქ ძალიან მძიმე პირობებს ადგილობრივ მოსახლეობას, ისინი ვერ შეულობენ უკვე სამუშაოს. და
რატომ უნდა დააწეს სარჩენად ისეთ ქალაქებს, ახლა ისეთ დღეში მყოფ ქალაქებს, როგორ ის არა მაქვს სამუშაო რომ სოფელში ცხოვრება ადამიანს სამუშაო არა აქვს ხალხო. სამუშაო კი და გაართმევს თავს სამუშაოს. სკოლიდან წასვლა არ უნდა, თუმცა ელოდება, როდის გამოჩნდება მისი შემცვლელი. სანამდე ენერგია მექნება და სანამდე ვინმე გამოჩნდებოდეს ჩემი შემცვლელი ვივლი და თუ ვინმე გამოჩნდება კი ბატონო. დაუთმობთ. აბარა. ახალგაზრდება უნდა დაიკავონ ჩვენი ადგილები და ის ახალგაზრდები უნდა იყონ ჩვენზე უკეთესები. ელიკო მასწავლებლის შემცვლელს წინ დიდი გამოწვევა ელოდება, რადგან 90 წლის პედაგოგმა 67 წლის განმავლობაში გეოგრაფიას 3000-მდე მოსწავლეს ასწავლა. უნდა რომ მისმა შემცვლელმაც ისევე უერთგულო სკოლას და საკუთარ პროფესიას, როგორც მან, ნახევარ საუკუნეზე მეტხანს. კიდევ ერთ საინტერესო ადამიანს გაგაცნობთ, ამჯერად ის 27 წლის იაპონელი ჰაიტესოტომია. შვენივრად საუბრობს ქართულად, უყვარს ფშავ-ხევსურეთი და ვაჟა-ფშაველა, რომლის შემოქმედებამაც ახალგაზრდა იაპონელი იმდენად მოხიბლა, რომ საქართველოს მისი განუყოფელი ნაწილი გახდა. დისერტაცია დაიცვა და საკუთარი პროფესიას დაუკავშირა. ჰაიტესოტომე ახალ კვირაში. მე უნივერსიტეტში ჩავავარე და როცა პირველზე ვიყავი, ერთმა პროფესორმა გვაჩვენა ფილმი თინგისაბლაძის მონანიება. ეს ცოტა მძიმე შნარსის მქონე ფილმია, მაგრამ გარდა იმისა, რომ მე კარგად ვერ გავიგე შნარსი, მაგრამ რაღაცნაირად მიმზიდველი იყო. და აქედან აღმოჩნდა საქართველოს არსებობა. საქართველო პირველად 8 წლის წინ აღმოაჩინა და მას შემდეგ 27 წლის ჰაიატე ხშირად სტუმრობს საყვარელ ქვეყანას და უფრო მეტიც. მისი პროფესიული საქმიანობაც სწორედ ამ ქვეყანას უკავშირდება. როცა თბილისში ჩამოდის ამაშუკელებმა იციან, რომ ის მათთან უნდა დარჩეს. სხვაგვარად ვეღარ წარმოუდგენიათ. ჰაიატე სოტომე თითქმის მათი ოჯახის წევრია. საერთო მეგობრის საშუალებით გაიცნეს ჰაიატემ და ჩემმა ბიჭმა ერთმანეთი და რაღაც ბუნებრივად მოხდა, რომ გიორგი შეთავაზა, რომ მოდი გადმოდი, იყავით ჩვენთან აზე უნდა იყო ცალკე და მიმართო და მე რაღაც ერთად შევეთვიზეთ ერთმანეთზე, ახლა ვიწყენთ კიდევაც ჰაიატე როცა არ არის ჩვენთან. ჰაიატესთვის საქართველოს სტუმარ მასპინძლობასთან ასოცირდება. ამიტომაც ყოველ ჯერზე შორეული იაპონიიდან მასპინძლებისთვის საჩუქარი არ ავიწყდება. შენთან ათელა შეგიძლიათ რომ იქეებოთ ხინგალზე და საკეთ. არ მეგონა ქართული რო იცოდა. თხოვე რომ დაგიმატებ მეთქი სადილს. არა, საკმარისიაო და ეს ძალიან გამიკვირდა სათაშო ამისგან. საქართველოს გაცნობას უწყობს ხელს იაპონელ ხალხში, იმიტომ რომ თარგმნის აი დისერტაციას იცავს ქართული მწერლების შესახებ. გას ვიყავ, წვერვაზე ვიდექ, თვალწი მეფინა ქვეყავ. ქართულ ლიტერატურაზე შეყვარებული იაპონელი მკვლევარისთვის ფშავ-ხევსურეთი ყველაზე მიმზიდველი და საინტერესო მხარე აღმოჩნდა, რადგან სრულიად შემთხვევით მან ვაჟა-ფშაველა აღმოაჩინა. ეს ყველაფერი კი მაშინ მოხდა, როცა იაპონელმა სტუდენტმა ჯერ აბულაძის ფილმები ნახა და მისი პროფესიული ინტერესი ყველაფერ ქართულს დაუკავშირა. ენასთან პირველ შეხებას იასუჰირო კოჯიმას უკავშირებს. იაპონელ ენათმეცნიერს, ვინც 1 წლის განმავლობაში მას გრამატიკას ასწავლიდა. შემდეგ კი საქართველოში ჩამოვიდა. ძალიან ბევრი ინფორმაცია არ მქონდა. ენის სწავლის გარდა მე მაინც ლიტერატურათ მწოდნეობაზე ვსწავლობდი და ეხლა ვსწავლობ და მაინტერესა რა არის ქართული ლიტერატურა, თუ არსებობს თუ არა ქართული ლიტერატურა. აღმოვაჩინე, რომ ძალიან დიდარია ქართული ლიტერატურა და განსაკუთრებით ვაჟამ ძალიან დამაინტერესა. ქართული ენის მასწავლებელმა პირველად წამაკითხა ჩიკოთა კორწილი ვაჟა-ფშაველას. ამ ნაწარმოებში დახატულია მაგალითად აი როგორ
იქცება კორცივში თუ სუფრაში და ძალიან შეზარხუშებულნი იყვნენ ფრინველები და ასეთი ეს ძალიან ქართული ქცევა და ეს პირველ რიგში მომეწონა. მისთვის აღმოჩენა იყო ისიც, რომ ჩხიკვთა ქორწილში ფრინველები ადამიანებივით საუბრობდნენ. მწერლის ბუნებისადმი ასეთმა დამოკიდებულებამ ინტერესი გააღრმავა. კითხულობდი ვაჟა-ფშაველას ნაწარმოებებს, მათ შორის მაგალითად ალუდა კეთელავრი და კიდე სტუმარ მასპინძელი. და მე გავავწყვიტე, რომ სტუმარ მასპინძელზე დისერტაციის დაწერას. ამ სტუმარ მასპინძელში კისტებსა და ხევსურეთს შორის არის მეგობრობა, მაგალითად, არის სტუმარ მასპინძლობა და ეს ასეთი დამოკიდებულება ძალიან ჩვენთვის საინტერესოა და ჩვენთვის, ვინც ცხოვრობს ამ 21 საუკუნის რაღაც იმიგრანტის დროსთვის. ხარ გახსოვს რაიმე ფრაზა? არ მახსოვს. სამაგიეროდ მაგალითად ბახტურიონიდან ერთი ნაწყვეტი მახსოვს. ცისკარი სულს ლევს თანდათან ხრებოდა, ნეტავი ყველა ლამაზსა ესლე სიკვდილი ხდებოდა, დღეს მკვდარი ხვალე დილით და ცოცხალი წამოდგებოდა, სრუის ჯანით იერით თვალების წინ დამიდგებოდა, ნეტავი წეცხლი ცივრი, ვისაც კი გულში მთებია, ჯერ არ გავკვრეს თუ გაქვრეს იცვას ამოგზნებია. ჰაიატე სოტომე უკვე 8 წელია ცდილობს იპოვოს კავშირი იაპონიასა და საქართველოს შორის. ეს პროცესი მისთვის საინტერესოა და ამაშიც საყვარელი ქართველი ავტორი ვაჟა-ფშაველა ეხმარება. იაპონიაში არის სამურაი და აქ არის აქ ხევსურეთში ვარ და ვიცი რომ ვაჟა-ფშაველას ნაწარმოებებში ძალიან მკვეთრად გამოხატულია ეს ვაჟკაცური ტრადიცია. და დღევანდელი მაგალითი არის ზუსტად თოჩნოშინი. მეუბნებიან ხოლმე, რომ რა არის საქართველო? სად არის? ეს რუსეთია თუ რაღაც. მაგრამ თოჩნოშინის წარმატებული შედეგის შემდეგ აღარ მეუბნებიან რომ საქართველო სად არის. და საქართველო თოჩნოშინის ქვეყანა ხო და ასე შემდეგ. ტოკიოს უნივერსიტეტის მაგისტრანტია. ვაჟა-ფშაველას შემოქმედების შესახებ არაერთი ნაშრომის ავტორი. იაპონურად თარგმნა რამდენიმე მისი ლექსიც. ცდილობდა მწერლის სამყაროს მის წარმოსახვაში თავისებურად იარსება და როცა ფშავ ხევსურეთში მოგზაურობის ოცნებად ქცეული სურვილი აიხდინა, სიხარულის და გაოცების გრძნობა ერთდროულად დაეუფლა. დილით გავიღვიძე და ფანჯარა გავაგე, თვალწინ ნახე ეს აგებულება. და გამიკვირდა რომ სიზმარში ვარ რომ მივხვდი რომ ეხლა შატილში ვარ. ეს არის ის სამყარო რომელიც ვაჟა-ფშაველამ დახატა. სოფელი არის ფრინველის ბუდესავით არისო და მივხვდი რომ ეს არის ნამდვილი ბუდესავით არის სოფელია. მაგალითად ჩვენთან და რა თქმა უნდა ევროპაში თუ ამერიკაში სადაც მთაშიც განვითარებულია ცივილიზაცია, ტექნოლოგია და სულ აფუჭებს ბუნებას. და აქ ბუნება ჯერჯერობით არის საბედნიეროდ შენარჩუნებული და ქართველებს მინდა გთხოვო რომ ეს ბუნება შეინარჩუნოთ. ხარ აპირებს საქართველოში დარჩენას? არ ვიცი, მე არ ვიცი. ხმეთმა უწყის. მუცოსა და შატილში რომ საუკუნეების წინ ვაჟას პერსონაჟები ნამდვილად ცხოვრობდნენ, ამის აღმოსაჩენად იაპონელი სტუდენტი თითქოს ლაბირინთებში აღმოჩნდა. ჰაიატე კიბიდან კიბეზე, სარკმლიდან სარკმელში და კარიდან კარში ეძებდა დეტალებს, საიდანაც მობინადრების ყოფა ცხოვრების ადათ წესებს გაიგებდა. თის ამბებს იაპონიაშიც კითხულობს. ასე გაიგო მუცოელი მარტო ბავშვის, ქეთო დაიაურის შესახებაც. ერთი სიუჟეტი ნახე, რომელშიც წარმოდგენილი იყო პატარა გოგო ქეთო და ჟურნალისტმა კითხა, რომ რა ყველაზე მეტად გინდაო
და უპასუხა ბანანიო. და ამიტომ ჩამოტანილი მაქვს. კეთო. კეთო ხარ. გამარჯობა. ჰაიათი მქვია იაპონიიდან. შენ კეთო ხარ ხო? შენ ხო გინდა ბანანი? გინდა ხო? ის რაც ჰაიატეს საქართველოში ყველაზე მეტად მოსწონს, ქეთოსთან სტუმრობისასაც დარწმუნდა. ყველი პური და კეთილი გული. ამ ხალხური გამოთქმის თანაზიარი ჰაიატეც გახდა. აბა, გავსინჯა. ქეთოს მოსულ. ძალიან გემრიელია. არ მიჭამია ასეთი გემრიელი ყველი ქალაქში. მithumetes. ვაჟას ნათქვამია ჩვენ ბუნებაში ვარ და ბუნება ჩვენშია და ეხლა სწორედ ეხლა გავიგე რომ ანუ თქვენი სახით ეს ნათქვამის შინაარსი. ქართულ პროდუქტს რომ სხვაგან მოაქვს, ამაში არაერთხელ დარწმუნდა. მათ შორის ხინკლის დაგემოვნებისას. ხევსურების მომზადებული ტრადიციული კერძი მისთვის ახალი გემოს აღმოჩენა არ ყოფილა, მაგრამ მან პირველად გაიგო მადის ამღძვრელი კერძის საიდუმლოს შესახებ. ბეკ კონდარა, ესე კონდარია, ველური კონდარი, რომელიც მთებში, კლდეებში მოდის და იმას შეურევს ანელებად. ნაჩენი არაფერი არ ჭირდება ხინკალს. დაიწყებს და უყურებს ხინკალს. თითოობით ხო? ძალიან გემრიელია. საიდან ხართ? იაპონიიდან. იაპონელი ხართ. და მოხვედით ვაჟებშაველას მუზეუმში. რასაც იამოვნო. შევიდეთ. ვაჟებშაველას სახლ-მუზეუმში პირველად ჩარშან ვაჟაობის დღესასწაულზე იყო. სწორედ მაშინ გაუჩნდა იდეა, რომ სამაგისტრო ნაშრომში ესაუბრა ნაციონალური თვითგამორკვევის პრობლემებზე და მის გადაჭრის გზებზე მე-19-20 საუკუნის ქართულ ლიტერატურაში. ჰაიედი, ეს არის ის მაგიდა რომელზეც ვაჟა წერდა. მისი პირადი მაგიდა, სკამიც მისია. ვაჟებშაველა როგორ წერდა ამ ხალხის დაბალი ხალხის გულის ტკივილზე და გავაწყეთე რომ რაღაც შრომა გავაკეთო მეთქი. შავიდან რა მიგავს? ეს არის პიტნა, ოღონ ველური თუ გარეული, რომელიც კაისუნი აქვს და ზუსტად ვაჟას სახლის წინ მოვკრიპე და რა ვიცი, იაპონიაში მინდა წავიღო და ხინკალი მინდა გავაკეთო და ხინკალში მინდა ჩავყარო. ახლა მიდიხართ ხვალ სამშობლოში, ხო? დიახ. აბა მოკითხვა მთელი იაპონიას ჩვენგან ჩარგლელებისგან. კარგად ზანდებოდეთ. კარგად იყავით. გამარჯობათ. ეხლა მე იაპონიაში ჩამოვედი და მათ შევიჭერი. გვაცნობს ოჯახის წევრებს. ეს არის ბაბუაჩემი. ეს არის ცუენია. გვიყვება ადგილობრივ წარმოებაზე. ბრინჯის პლანტაცია. გასტრონომიაზე. გვაჩვენებს ოთახს, სადაც დიდი ადგილი უკავია ქვეყანას, რომელიც მეორე სამშობლოდ მიაჩნია. ეს არის ვაჟებშაველას პირველი, ესე იგი, ლექსისა და პოემის კრებული იაპონურ ენაზე. და გვიყვება მისიაზე, რომელიც თავის თავს დააკისრა. ეს რომ მაწვია იაპონიაში. აი მეუბნებიან ჩემი მეგობრები მაგალითად, რომ ესე იგი ეს რა არის? ვინ არის ეს კაცი? და მე ვამბობ, ეს ვაჟებშაველა რა თქმა უნდა თქვენ მომეწონთ. წელს საქართველოს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საპატიო სტუმრის სტატუსი წარსდგა. თანამედროვე და კლასიკოსი მწერლების შემოქმედება, ქვეყნის კულტურა, ისტორია, ანბანით იყო მოთხრობილი. აქ ქართველი მწერლები ყოველდღიურად უცხოელ მკითხველებს და ლიტერატორებს ხვდებიან და მათ საკუთარი ქვეყნის ლიტერატურას აცნობდნენ.
საქართველოს გაცნობა რა თქმა უნდა შეიძლება იქ მოგზაურობით, მაგრამ მაინც ჯობია რომ ქართულმა ლიტერატურამ მოგახსენოთ თავისი ძველი და უცვლელი სათქმელი იმის თაობაზე, რომ სიყვარული, მეგობრობა, სირთულეები, სიკვდილი და სიცოცხლე, ომი და მშვიდობა, ტკივილი და სილაღე, იუმორი და ტრაგედია ისევე არის ჩვენი ცხოვრების ნაწილი, როგორც თქვენი და ამაზე ლაპარაკი და თხრობა ისე შეგვიძლია, როგორც ბევრს არავის დედამიწის ზურგზე. ამის მრავალსაუკუნოვანი სამყაროსთვის უცნობი ტრადიცია გვაქვს. ჩვენი ლიტერატურა არის ჩვენი აღსარებაც არის ხოლმე, ჩვენი ოცნებაც არის. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ოფიციალური გახსნის ცერემონიალზე საპატიო სტუმარი ქვეყნის ლიტერატურულმა სპიკერმა აკა მორჩილაძემ 10 წუთში შეძლო ათასობით სტუმრისთვის მოეთხრო ევროპული ოჯახის წევრის, საქართველოს ქარტეხილებით სავსე ისტორიის, გამორჩეული ლიტერატურისა და უნიკალური დამწერლობის ამბავი. ჩემი ჭკუით, როგორც ქართველის, ძალიან ჯიუტი, უცნაური, ჰუმანისტური, მრავალგზის დამახინჯებული, მაგრამ კულტურა, ძლიერი კულტურა რა და ამას ვეძახით ჩვენ ქართულ კულტურას. ასეთი ისტორია საერთოდ ძველი, სისხლით და სიმძიმით სავსე, თავის შენახვის და გადარჩენის ამბავია ჩვენი ამბავი. ძველი, სისხლითა და სიმძიმით სავსე, თავის შენახვისა და გადარჩენის მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მოყოლა ევროპის ყველაზე მასშტაბურ ლიტერატურულ ფორუმზე საქართველოს პავილიონის ავტორებმა ქართული ამბანის თემაზე შექმნილი კონსტრუქციითა და ქართული ხასიათებისა და პერსონაჟების წარმოჩენით გადაწყვიტეს. მე მაგ ერთი საინტერესო შეხედულება ამ ჩვენ ამბანთა სრულიად არ ამეცნიერებ ეს არის ფუფუნება ესეთი რაღაცა რო გააქვს ადამიანს ან ეს იმიტომ რომ თქვენ უყურებთ გაოცებით და ჩვენ ვკითხულობთ. ამ დროს ჩვენ თქვენსაც რეალურად ვკითხულობთ, თქვენ ჩვენსაც საერთოდ ვერ კითხულობთ. ეს უპირატესობა გვაქვს. ჩვენ არ გვთარგმნი და არავინ და ეხლა წარმოიდგინეთ ეს უპირატესობაც. რა ქვია, ჩვენ ვკითხულობთ ყველაფერს და თქვენ არ კითხულობთ არაფერს ჩვენსაც. ამიტომ ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი რაღაცა, რა ქვია. წლების შემდეგ ქართული პავილიონის ევროპელ სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ქართველი მწერლების 300-ზე მეტი უცხოენოვანი თარგმანი შეეძინათ და უცხოელი გამომცემლების მიერ საქართველოს შესახებ დაბეჭდილი 600 წიგნი დაეთვალიერებინათ. ეს არის პირველ რიგში გაღებული ფანჯარა მწერლებისათვის ახალი შესაძლებლობები, რომ მათი ნაწარმოებები გაიცნოს ევროპამ და შემდეგ გზა გაიკაფულ და გაიკვალონ და ბევრმა ეს უკვე მოახერხა, ხო? საქართველოს პავილიონის კონცეფციის ნაწილი ის ორი სცენა იყო, სადაც 72-მა ქართველმა ავტორმა უცხოელ მკითხველთან შეხვედრები გამართა. მათ ქართული ლიტერატურა გააცნო და კითხვა-პასუხის რეჟიმში დისკუსიებში მიიღო მონაწილეობა. მთავარი სცენის დეკორაცია ძველი ქართული, ხევსურული ორნამენტების მოტივებით იყო გაფორმებული. მეორე მცირე სცენა საგამომცემლო ღონისძიებებს დაეთმო. წიგნების ზონა კი 800 გამოცემას იტევდა. შთამბეჭდავი იყო პავილიონის ერთ-ერთი კუთხე, სადაც უცხოელმა სტუმრებმა ქართული ამბანი სპეციალური საბეჭდი მანქანების საშუალებით გაიცნეს. ქართული შრიფტით წარწერების სამახსოვრო ბარათებზე სპეციალურად ვიზიტორებისთვის კეთდებოდა. მომზადეთ გარკვეული დიზაინები ქართული თემატიკით, სიმბოლოები და ასობგერები, ასევე ავაწყეთ ეს პლოტერი, რომელსაც კომპიუტერიდან მიეწოდება ინფორმაცია და შემდეგ სტუმარი როცა შემოვა ოთახში, ირჩევს დიზაინს, ირჩევს ბარათს და იმ ბარათზე უკვე ბეჭდავთ იმ შერჩეულ დიზაინს. წიგნის ბაზრობაზე მისულ მკითხველს საქართველოს მრავალსაუკუნოვანი ისტორიის შესახებ ცნობების მიღება მაგნუმის ფოტოგრაფების გამოფენის საშუალებითაც შეეძლო. თბილისის ცხოვრება ფოტომასალაში იყო ასახული. მულტიმედიურ სივრცეში კი ქართველი ავტორები საკუთარ სათქმელს დიდ ეკრანზე გაკეთებულ პროექციაზე სპეციალურ ვიდეო რგოლებში ყვებოდნენ. სამშობლოს გარეთ ვარ და უნდა კარგები ვიყოთ, ხო? და აი ამას ხო ღელავა რა ესე ღელავდი და კარგია მე მგონი კარგია ძალიან ვერავინ ვერ აჯობებს ჩვენ ბიჭებს და გოგოებს ის რომ ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია და მცოცავი ოკუპაციის მავთულ ხლართები საქართველოს მოქალაქეებს უსახლკაროდ ტოვებს ის მნიშვნელოვანი გზავნილია რომელიც ფრანკფურტის ტრიბუნიდან ქვეყნის კიდევ ერთმა ლიტერატურულმა სპიკერმა ნინო ხარატიშვილმა ევროპას შეახსენა საქართველოს-რუსეთის საზღვარზე ცხინვალის რეგიონში, რომელიც საქართველოს შემადგენელი ნაწილია საერთაშორისო სამართლის მიხედვით, მაგრამ კონტროლდება რუსეთის მიერ. 2008 წლიდან მოყოლებული მცოცავი საზღვარი მდებარეობს. ერთი ქართველი გლეხი საქართველოს ტერიტორიაზე თავის სახლში ცხოვრობდა.
ხოლო ერთ დღეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე აღმოჩნდა. Აი ადამიანის ისტორიამ, რომელმაც ტრის ტერიტორიაზე გაიღვიძა, მაგრამ მიუხედავად ოჯახის მოთხოვნისა არ დატოვა სახლი, არ დატოვა შვილის საფლავი, ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. მე წარმოვიდგინე მოხუცი ადამიანი, რომელსაც ზემ და ქარმა კვალი დაამჩნია, რომელიც დგას რუსი ჯარისკაცის წინაშე და ცდილობს აუხსნას, რატომ არ შეუძლია ამ მიწიდან წასვლა, სადაც მისი შვილია დასაფლავებული. სულ ყოველთვის იმეორებს თავის სათქმელს. ის არ აღიარებს ამ საზღვარს, ის კითხვის ნიშნის ქვეშ სვამს ამ საზღვარს და აჩვენებს, რომ ეს საზღვარი სინამდვილეში სასაცილოა. ჯარისკაცი ერთ მშვენიერ დღეს ნებდება. შეიძლება ის ფიქრობს, კარგი დარჩეს ეს ბებერი გიჟი და შეიძლება თვითონაც ვერ ხვდება, რომ მან და მისმა ავტომატმა ძალა დაკარგა. ჯარისკაცი ვერ ამჩნევს, რომ ისტორიის ნაწილი ხდება. გიორგი კეკელიძემ კი თავის მაისურზე ოკუპირებული საქართველოს რუკა დაიტანა. ეს მაისური, რომელზე დატანილ გამოსახულებასაც ქართველი მაყურებელი ადვილად მიხვდება, რომ საქართველოს 20% არის ოკუპირებული რუსეთის მიერ, თავისი ვთქვათ, გზავნილით ბუნებრივია მიეკუთვნება ევროპელ მკითხველს, ევროპელ დამთვალიერებელს ამ გამოფენისა. ჩვენ ყოველთვის უნდა ვახსენებდეთ მსოფლიოს აი ამ პრობლემას. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ქართული პავილიონის კიდევ ერთი ღირსშესანიშნაობა საფრანგეთში მოღვაწე ქართველი მოქანდაკის გუჯი ამაშუკელის მიერ მოჭედილი ხელნაკეთი ვეფხისტყაოსნის ყდა იყო. წიგნი დღეს უკვე გაეროს არტ კოლექციის ნაწილია. დიდი აღფრთოვანება გამოიწვია ხატია ბუნიათიშვილისა და ბექა გოჩიაშვილის შესრულებამ. მე ვარ ამაყი, ჩემთვის არის პატივი. რომ ვარ ამ პროექტის ნაწილი, რომ ვარ საქართველოს ნაწილი, სადაც არ უნდა ვიყო, რომელი ქვეყნის მოქალაქეც არ უნდა გავხდე. აქედან გამომდინარე ვგრძნობ მადლიერებას და დიდ პასუხისმგებლობას. მსოფლიოს ყველაზე მასშტაბურ ლიტერატურულ ფორუმზე ყოველწლიურად 100-ზე მეტი ქვეყნის 7000 გამომცემელი იყრის თავს. ქართველი ლიტერატორები ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაში მონაწილეობას გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან იღებენ. საპატიო სტუმრის სტატუსი კი საქართველოს პირველად მოიპოვა და 2019 წელს ესტაფეტას ნორვეგიას გადასცემს. ასეთი იყო გასული კვირის მთავარი თემები, ჩვენ შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში საღამოს 9-ზე ნახვამდის.